რუსეთ აფხაზეთ შორის გაფორმებული მოკავშირეობისა და სტრატეგიული პარტნიორობის ხელშეკრულება თუ ოფიციალურად აღიარებული ანექსია. ფაქტი, რომელსაც სოხუმშიც გამოუჩნდნენ მოწინააღმდეგეები. პუტინი აფხაზებს ფინანსურ და სამხედრო დახმარებას პირდება, რას ითხოვს მოსკოვის სანაცვლოდ. ნიშნავს თუ არა ეს ხელშეკრულება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის შანსების კიდევ უფრო შემცირებას. სად მიდის პუტინის გეგმები და რა სიურპრიზებს უნდა ელოდოს მომავალში ჩვენი ქვეყანა? საქართველოს ხელისუფლების წარმატებები და შეცდომები, პრეზიდენტი, მთავრობა და პარლამენტი გააქტიურების პირობას დებს. რა გზები არსებობს და რის შეცვლას გეგმავს ოფიციალური თბილისი? აქვს თუ არა პერსპექტივა ქართულ-რუსული ურთიერთობების გაგრძელებას და მიიღებს თუ არა შედეგს საერთაშორისო ასპარეზზე გაკეთებული საპროტესტო განცხადებებით? დისკუსია დღეს გადაცემა ბარიერში. Salam, შენდობის ტელეკომპანია კავკასიის ეთერში თქვენ უყურებთ გაცემა ბარიერს. Მე გახლავართ მისი წამყვანი ჟურნალისტი ირაკლი კორძაია. Რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა და ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა რაულ ხაჯიმბამ აფხაზეთსა და რუსეთს შორის ინტეგრაციისა და მოკავშირეობის შესახებ ხელშეკრულებას ხელი ორშაბათს სოჭში მოაწერეს. ხელშეკრულების მიხედვით რუსეთის მხრიდან გაიზრდება აფხაზეთისთვის ფინანსური დახმარება, შეიქმნება საერთო შეიარაღებული ძალები, ასევე ერთი წლის განმავლობაში უნდა დასრულდეს საინჟინრო ტექნიკური სამუშაოების საინჟინრო ტექნიკური სამუშაოების საოკუპაციო ხაზზე. საოკუპაციო ხაზს თანაბრად გააკონტროლებს როგორც აფხაზური, ასევე რუსული მხარე. ევრაზიული კავშირის კანონმდებლობის შესაბამისობაში უნდა მოვიდეს საბაჟოც. რუსეთი თავის მხრივ აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ მოქალაქეებს რუსეთის მოქალაქეობის გამარტივებულ ვალდებულებას სთავაზობს. დოკუმენტი 10 წლის ვადით იდება, თუმცა 5 წლიანი პერიოდით გახანძლივების საშუალებას იძლევა. მე დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, რომლებთანაც ვისაუბრებთ ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. მამუკა ჟღენტი, საქართველოს ყოფილი ელჩი ევროკავშირში, ევროსაბჭოში, ევროპულ ფასეულობათა ინსტიტუტის ხელმძღვანელი ნინო კალანდაძე, იბერია ბიზის წარმომადგენელი და დამფუძნებელი, უფრო სწორედ ბატონი მამუკა აჩფა, გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელი. თქვენ კოორდინირებთ დემოთა საკითხებს, რამდენადაც ვიცი. ბატონი თამას ხუბუა, აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი და ბატონი ალექსანდრე რუსეცკი, პოლიტოლოგი. მოგესალმებით, მეგობრებო, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ასეთი შესავალი კითხვა მაქვს, როდესაც ფენახევრის წინ დღის წესრიგში დადგა ეს თემა, დარჩა შთაბეჭდილება, რომ ქართულ მხარეს, არა მარტო პოლიტიკოსებს, ექსპერტებსაც, ყოფილ დიპლომატებსაც, ესენი არ იყვნენ მზად ამისთვის, ეს იყო ერთგვარი ექსპრომტი თითქოს და ერთგვარი სიურპრიზი. როგორ ფიქრობთ, რამდენ ხანს მზადდებოდა კონკრეტულად ეს ხელშეკრულება და რამ გამოიწვია, ასე ვთქვათ, მისი არსებობა საერთოდ? ვისი დავიწყო? არ ვიცი, ბატონ მამუკა, თქვენი დავიწყეთ. დიდი მადლობა პერიოდში მოწვევისთვის, მოგესალმებით თქვენ ჩვენს ტელემაყურებელს. მე ვერ ვიტყოდე ეს არც სიურპრიზი იყო, ან თუნდაც რომ ყოფილიყო, ამას დიდას ვთქვათ, გადამწყვეტ მნიშვნელობას ვერ მივანიჭებდი, რადგან ზოგადად საოკუპაციო პროცესს არ გულისხმობ კონკრეტულად ამ დოკუმენტს. მაინც არ მივანიჭებდი ამას მნიშვნელობას, თვითონ ამ პროცესს, ვინაიდან უკრაინაში განვითარებული მოვლენების მერე ჩვენ ხედავთ, რომ რუსეთის, ასე ვთქვათ, ამოცანა უცვლელია, მაგრამ მეთოდები ხშირ შემთხვევაში მე ვიტყოდი არ ადეკვატურიც, თუნდაც ისევ რუსეთის, ასე ვთქვათ, გამოცდილებისა ამ კონტექსტში. ხა ერთი იყო საქართველოში, სულ სხვა, ასე ვთქვათ, გზა ირჩიათ და განსხვავებული უკრაინაში, შემდეგ ეს უკრაინული გზა ყირიმის, ასე ვთქვათ, მაგალითი ფაქტობრივად ეხლა დაიწყო ამის შესისხოცება აფხაზეთთან და სამაჩაბოსთან მიმართებაში. ამიტომ აქ რამდენი ხანი დაიწყო, რამდენი ხანი გრძელდებოდა ეს მოსამზადებელი პროცესი, როდის იქნა ინფორმირებული აფხაზეთის მარიონეტული რეჟიმი აღნიშნული, ასე ვთქვათ, განვითარების თაობაზე, იმდენად მნიშვნელოვანი არ არის. მე ასევე მინდა დავძინო, რომ ის, რომ ეს ხელშეკრულება, ეგრეთ წოდებული ხელშეკრულება, გუშინ გაფორმდა, ამაშიც არანაირი ბრალეულობა ქართული მხარის არც ნამდვილად არ არსებობს. ანუ ვერცერთ ჩვენს წარმომადგენელს, ხელისუფლებას თუ ასე ვთქვათ, თუნდაც ყოფილს ან ამჟამინდელს ვერანაირად ვერ დავადანაშაულებთ. ის, რასაც ჩვევა რუსეთი, და ეს, მე მგონი, უნდა იყოს ძირითადი ხაზი ჩვენი ამ დებატების, ან საუბრის და ჩვენი მოქმედების, ამაში ქართულ და ქართულ მხარეს არანაირი ღვაწლი ჭვალებში არ მიუძღვის. აქ უკვე უფრო მთავარი საკითხი გახლავს სწორედ იმაში, თუ რას ვაკეთებთ ჩვენ, რომ ესეთი რაღაცა არ დაუშვათ, ან რეაგირებას ვახდენთ იმისათვის, რომ ესეთი რაღაცა თუ დადგა
Trist este că nu este asta așa. Ce era să facă tata ai zarele, să stucă sapthebe, riscabil, ați ai. Am zis că ai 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 zis că când armat gine trogor să facă zeci sumagli să arcioz deputati, dia cum agli să arcioz deputati, gahlevar dritat zalian la mapa, ma gram trei sam dialog și mi-dem ce mi-i tavi să armu mat gine libigo, mi dăm rom. Zalian pe usagi ce umagli să arcioz poziție, s-ar cum da viziare, ma ra risagi trebuie rom zedat, sme categorii ulet, când scoia bulim o sazre pe bigami cineta și libigo, etc. opoziția și cuara, mi dăm est zalian, iseti nici nu doar ni sagi trebuie, am șem trebuie și mi da ce mi rogorț. Წარმოადგენდე დევნილ რიგით მოხალაქეს აფხაზეთიდან და ჩემი დამოკიდებულება გამოვთქვა ამ საკითხებისადმი. Მე იმ თავითვე ჩემთვის შევაფასე როგორც ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკაში შავ დღე 24 ნოემბერი როდესაც ხელმოწერილი იყო ულტრირება ნამდვილად არ მინდა ამ საკითხის და რომ ამით ყველაფერი დამთავრდა არა, მაგრამ ჩვენ იმით კი არ უნდა ვაპელირებდეთ ძალიან სწორად ბზანა ბატონო მამამ რომ ვისმიერ და როგორ კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ იმ მოსაზრებებისა რომ 2008 წლის სექტემბერში დაედო საფუძველი ამის ამ დოკუმენტის მომზადების დაწყებას რომ ახლანდელი ხელისუფლება დამნაშავეა 24 ნოემბრის ხელშეკრულების ხელმოწერაში კატეგორიულად ეს დაიწყო 93 წლის სექტემბრიდან როდესაც ჩვენ აფხაზეთი დავტოვეთ და რუსეთი ამ საკითხებს ამზადებდა 93 წლამდეც და მე არ მინდა რომ ჩვენ აქცენტებს ვაკეთებდეთ რომ ზოგიერთები გვამშვიდებენ რომ ნუგეშინიათ ანექსიამდე ჯერ შორია არ ვიცი ეს რომელს უწოდებენ ენგურამდე არის 150 კილომეტრი და გორამდე 40 კილომეტრი და რომელი სიშორე უფრო აფთხობს ზოგიერთ პოლიტიკოსს მაგრამ მე მიმაჩნია რომ ჩვენ რა ვერ გავაკეთეთ იმისათვის რომ ამ საკითხის ასეთ დონეზე მისვლა დაუშვით და იმის აპელირება კიდევ იმით აპელირება რომ აქ პროტესტის ტალღარი აფხაზეთში გარკვეულ მოსახლეობაში ეს არ მინდა რბილი სიტყვები მინდა ვეხმარო ეს არის ილუზორული დამოკიდებულება არავითარი პროტესტი იქ არ არის შეიძლება 5-10 კაცი გამოვიდეს გულში კიდევ კონდეთ ამ საკითხებთან მიმართებაში თავის დამოკიდებულება მაგრამ ეს მხედველობაში მისაღები არ არის და პროტესტი არის მაგრამ ეს არ არის პოლიტიკური დომინანტი ეს მაინც საზოგადოებრივი დომინანტია დიახ დიახ ასე არის და ამით აპელირება და ამით ჩვენს ოპონენტებთან საუბრისას ამაზე დაყრდნობა შესაძლოა მიმაჩნია იქ არის ის პოლიტიკა სეპარატისტული იდეოლოგიით გაჟღენტილი რომელიც ადრე იყო განსხვავება ის არის რომ 93-97 წლებში ქართველებისთვის კლავდნენ ადამიანებს და ახლა არის სეგრეგაციისა და ასე ვთქვათ, აპარტეიდის ნიშნის მატარებელი მდგომარეობა. ქართულ მოძულეობის პოლიტიკა გრძელდება იქ და მე არ მინდა ილუზიაში შევიდეს ზოგიერთი აფხაზეთის თემით დაკავებული ადამიანი, რომ თითქოს იქიდან მოდის შემხვედრი წინადადება. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ეს არ არის. კარგი, ბატონო საშა. თქვენ სხვა ჟანრს ავირჩიეთ, კრიტიკის ჟანრს ავირჩიეთ და ვფიქრობ, რომ საერთოდ ხელისუფლება იმისთვის არსებობს, რომ გარკვეული საფრთხეები განსაზღვროს და ალბათ ეს საფრთხე გასასაზღვრო იყო ის როგორც სხვა საფრთხეები, რაც საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, საქართველოს უსაფრთხოებას, ეროვნულ უსაფრთხოებას ემუქრება. Და ბატონო, თავასაც დავადახლებ, რომ იქ დომინირებს სეპარატისტული გაწყობები, და სეპარატისტული გაწყობა იქ კრახი განიცადეს ფაქტობრივად. Და ხარჯიბას მოსვლა ხელისუფლებაში არის პირველი ჟესტი, რომ იქ კონფლიქტი ფაქტობრივად გახლეს საზოგადოებაში. Secesionistებს და იუდონისტებს შორის, ან გამოყოფის და არაგამოყოფის მოხრეებს შორის გადაიზარდა ახლა ირედენტისტებს და სეპარატისტებს შორის კონფლიქტი. ანუ ირედენტისტები არის ისინი, ვისაც ვინც მოხრე არის რუსეთთან სრული ინტეგრაციის, ასე ვთქვათ, სრული თუ არასრული ინტეგრაციული პროცესების მოხრეები არიან. სეპარატისტებს სხვა პოზიციები გააჩნიათ და სეპარატისტებმა ეს ბრძოლა ირედენტისტებთან იქ წააგეს. Შემდეგ ეტაპი რა ეფუქრება უშუალოდ რომ ვერ ავილაპარაკოთ იმაზე რომ ბოლოდნელი იყო და ასე შემდეგ ეტაპ ვეფიქრობ რომ რუსეთის ფედერაცია იწყებს ახალ თამაშს სათამაშის პროექტი ეს არის ნოვოროსია და საუბარი იქნება აი ამ უშუალოდ კვაზი ჰიბრიდული სახელმწიფოების კონფედერაციის ფედერაციის რაღაც გარკვეული სისტემის შექმნაზე თანამშრომლობის გარღვევაზე ДНР-ს, ЛНР-ს, აფხაზეთს და სხვადასხვა სტრუქტურებს შორის ურთიერთობების დამყარებაზე და პარალელური სისტემების შექმნაზე.
Am tot de vorbit cu cei care au este în acel sufle, am avut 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 acel sufle, am să dați să se ghe rusul, da, e grețul de bulia, abhazul, se ageri să o parmă de vitan, abrat ga controlele, bine, grețul de bulia, abhazul, ti s-a zgurebs, mai mi-a dat haz ga o soi, mai soi, cu iar imiti te bulia, mi stau bazerom, sore drusevi, dar rusul se ageri să o parmă de bebi, ca uceven, abhazul, e grețul de bul, sam hedro parmă de bebi, se curtneps, da, amit, ta itzeba, ucoe, s-a zgro, s-a controlat punctul bis, da, e grețul de bulia, abhazul, ti s-a republicis, s-a zgurebis, da, controleva, sore de ga. Miudivati cam de rom, este egi ruseti, alibeps, abhazet și egrets odebul, sa sa zoro, ceris nacele, sa mași, albat tamet ahmebit. Baton mamukas minda miumarto, inișe sahelba, baton mamuka este șeuzlebeli asaket hisadmi midgoma, este tim, toro, verdava dana șaule, tes, araris, stori midgoma, im toro, rogor verdava dana șaule, bim helisuplebas, tundat scopozat un alt trevandos, am mai mâncat amdgoma reobam de migi, oana mașină de sat, copil. Să gare o să acumetea ministri, că albătun mai e pânci gite ați hadep, si mistea o baze, rom, da, ako ik neba pasuhin, kit hoazet s-am sigur că zic o tuara eskal șekrule va ce-o întuis, sa ka tos musah leo bistuis, rom, că albătun mai e ați hadep, si mistea sa hebrom, da, ako bi teori sa amit vitadre, u posor, dram de nimet vitadre, i codnim, rom, eskal șekrule va mzar de bode magram, ara vitari nabijebi, amis sa ținau de god, arga da odgan. Ne, so a vritor cu kit hoaz, si mastem da kau șire bitrom, mogek se neba talbat rom, oria tas, tschrat, lidan, mohole buli, ruset ma. Da, e greț o debul, mă abhazet, de facto, helisuplevam, da, ahlubi, tot hmut sam de helșekuleva ga forma. Nu, un ebriu, ja, e sariho, im doni s helșekuleva, da, doni s helșekuleva, sad, ahla, mă ațeles heli, gușin, mă ațeles heli, mă gram, mă zaar, scopil helisuplevas, da, asta, unde helisuplevas. Ara, prezia, copil, reagireva, ba, nu. Reagireva, coloșim, tlași, ai ganz hadebis, doni s gardam, mesua, rame, argame, kia. Ca o tonino, tkveni matana gundeleba, șesta bazes, asti recepti helisuplevas. Rom Sakartvelo și Uvirte, Sarčevis, sancțiile Rusetei țin la un lect. Tu iziarept, am să zrebaz, da, tu iziarept, rismam dani și izleba, i-o să rasikete și izleba, mă uitam la Sakartvelo, scausman la Bicman. Irul Rixi, tu ai niște nebarte, tu ai spirul, tu ai spirul, tu ai stau grunde, imediat sunt critici, informații. Mi-au urt de romelic, mă de helisul plevis, paralel lobis natal, sam sa ghicu, era pe margamuric, am spus, am lobis, tau baze, me, romosac, am șem tvoje, și care și perioar, da, armii mi-au de bahelis, sam tau robo, culo, informația ze, ca să ulicu, april și vicio de romes, eskal și rulebam, zate de bota. Eskal și rulebam, minimum, ima da mi-a nevoie vicio de romotant, mi-am temaze sau barim conia de, este da mi-a nevoie dres helisul plevis, imco pe mi-a nevoie, minimum. Să gare o să cunoaște, sam ministros, es informa. Sucota, gasul april sconda, tu ara gațile bitu pro adre. Da, am pășecul lui Pism Zadebaro, pe vreo tu pro adre, da, iți obune brevi. Trebuie unde mă feli suple, mam. Mistui se surprizi, ho, imitoro, umokmedoi, ho, dar apri arga, că tatu imitoro, ara competentul, da, sa trebuie să te nadă, tu vei și apa, sa coila și întoarce și mi se brală un snat ili, am națul și ți-o teba, i se vei rugurți cu teba, im națul și romul să-ți ac pasuhi. Ar am să gătesc la tarșe vechet, ram mi-gui cu ana, cam de mi-e tâncă, mi-e mamă ca să-i mai știu. Și aici le bat mai întâi, mai întâi, beuri, mai întâi argam o gheață. Simit om rom rusetii de mi-dor istavis care mas mi-oeba. Da, să cartul sperke de băiam șemt cuvașii. Săcmot Siria. Magram iuche de vătăm însă, foarte suplimă tu moțo de bici mă gledat gaz. Mas gargo oli sperke de băgăci niada. Mi-tu metes rodesat să arte șorisot ană mega proba. Au copiere butare toate pentru mi-mer te băși săcmot consolidere buliam. Ar poziția zăt gaz. Da, ședzlo să ană dor reagire bici moxtena. Sulțota Ucrainei s-a vrut nebis șemdec, s-a arătat șorisot ană mega proba. Zadic neboda, rom, am hășecrule bis, s-a ținut aude, gotorul, darul, tau ide nagui cile bine, s-a hășecrule ba, minimum am amazem, cotri n-a bijebi, ca da, e gama, s-a arătat șorisot ană mega proba, s-a arătat arawis, situa armiul tutanier, rom, am hășecrule, rom, zgausi, s-a arătat sinașe, s-a arătat holo idiga. Rače, eheba, sancție,
რუსეთის წინ სანქციების თემა გამწვავდა უკრაინის მოვლენების ფონზე, თუმცა უნდა ითქვას, რომ საქართველოს ხელისუფლება რუსეთის წინააღმდეგ სანქციებს ჯერ კიდევ აგვისტოს ომის შემდეგ ითხოვდა. Ეს იყო ძალიან პრინციპული მოთხოვნა საერთაშორისო თანამეგობრობის მიმართ. Სამწუხაროდ საერთაშორისო თანამეგობრობის ცნობიერება რუსეთის საფრთხეების მიმართ არ აღმოჩნდა ადეკვატური, როგორც დღეს ეს მინდება და როგორც თვითონ დასავლეთი ამას მწუხარებით აღნიშნავს დღეს. 2008-ში ვერ გააცნობიერეს რუსეთის რა თამაშთან ჰქონდათ საქმე. დღეს ეს გაცილებით ნათელია. Პრინციპში კითხვის ნიშნები არ არსებობს, მათ შორის სკეპტიკურ დასავლეთშიც კი. Და სწორედ ამან განაპირობა სანქციების პოლიტიკა რუსეთის წინააღმდეგ. შეკითხვა თუ არის, ვიზიარებ თუ არა, რომ საქართველო მიუერთდეს, საქართველო ინიციატორი უნდა ყოფილიყო, არამცით უნდა მიუერთდეს. Ბატონო, ამ თქვენთან როგორც დიპლომატთან ასეთ კითხვა მექნება, მოლაპარაკების ადრესატის მარჩა კონკრეტულად, აი იმის შემდეგ, რაც გუშინ წინ მოხდა სოჭში, იმიტომ რომ აფხაზეთის თემაზე ბუნებრივია, იმიტომ რომ ზოგიერთმა თქვენმა კოლეგამ პრაქტიკულად აპოკალიფტური სურათი დახატა, თქვა რომ ის რაც მოხდა სოჭში გუშინ წინ ამ ხელმოწერით დასრულდა აბსოლუტურად, ნუ ყველანაირი იმედი ამოწურულია იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა აღდგება. თქვენ რას ფიქრობთ, რა შეგიძლია თქვა? Ანუ მეფე დავუყარო ჩვენ საქართველოს ეს მიდგომა, სანამ რაღაცა ფორმით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე ჩავეკნოთ ხელი, ეს ერთი. Თუ შეიძლება დაუბრუნდები, მაინც თავს კი არ გავიმართებ, უბრალოდ ახსნე, ალბათ ეტყობა ვერ ახსენ ეს რის თქმა უნდა და დანაშაულება იმაში, რასაც რუსეთი აკეთებს, ამას გულისხმობდი, ვერ დადანაშაულებს საქართველოსში ვერ არის. Მაგრამ კრიტიკა და დადანაშაულება იმაში, თუ რაღაცა გასაკეთებელი იყო იმისათვის, რათა რისკები შემცირებული იყო და თუმცა პრევენცია გვესადა ხა ამაზე, როგორც ნამდვილად არ მომდა პირველი ეთერი, ალბათ სადაც მე გამოდივა ხა მაია ფანჯგრის დამცველად, ნამდვილად თუ გამომდგა ძალიან დიდი მაგრამ გაიცავეთ. Არა, არ არის გასაცავი და არც ვაპირებ. აქ პიროვნებაზე არ არის. სამწუხაროდ განსაკუთრებით ბოლო ორი წლის პერიოდში დღიდან გახსნის აი აბაშიძე კარასინის ფორმატესა, ვიძახთი და არა ვიძახთით ბევრი ჩვენთაგანი, რომ ეს არის ილუზორული რაღაცა მცდელობა, რომელიც დადებით არაფერს არ მოიტანს. კონკრეტულად აბაშიძე კარასინის შეხვედრა. თუნდაც კონკრეტულად აბაშიძე კარასინის ფორმატი, რადგანაც ამან მოახდინა ის იყო ერთ-ერთი შემადგენელი იმ ცთარი პოლიტიკისა, რომელიც გამოიხატებოდა იმ ფრაზაში, რომლის თანახმადაც საქართველო აღარ უნდა ყოფილიყო რაღაც განხეთქილების ვაშლი, თუ რა ქვია, ყვა ევროპასა, დასავლეთის სამყაროსა და რუსეთ შორის ურთიერთობაში. აი ამ თარმა მიდგომამ და მოდის გიხსნით რომ გაწყვეტიათ, მაგრამ ის არგუმენტი, ზურაბაშიძის ის არგუმენტი, რომ ეს არის ასე ვთქვათ, ცხელი საკომუნიკაციო ხაზი. ეს და უკაცრავად, მაგრამ რომელიც უნდა იყოს ნებისმიერ შემთხვევაში, მან მოიყვანა ცივი ომის მაგალითი, როდესაც საბჭოთა კავშირისა და შეერთებულ შტატებს შორის მაშინ ერთი არსებობდა ესეთი არქი. მე მესმის ბატონო ზურესი, ის ამ საქმეში არის ასე ვთქვათ ჩართული და რა თქმა უნდა მას ის პირადული ინტერესი აქვს, რომ ისას დაიწყო რაღაც ლოგიკურ შედეგამდე მიიყვანოს. ხა მე ამაში ნამდვილად ერთ-ერთი რამე პარება და ბატონო ზურას პროფესიონალიზმში და ასე ვთქვათ კეთილ სურვილებში არ არის კითხვის მნიშვნელი არ არსებობს, მაგრამ ხა ჩვენ არსებობს ფორმატი, არსებობს შვეიცარიის ეს თქვა შუამავლობა, რომელიც თანახმადაც ხელი ხაზიც არსებობდა და მე უფრო მეტსაც ვეთქვი. ქართულ მხარეს არასოდეს არც წინა ხელისუფლებას, არც ამ ხელისუფლებას არ გამოცხადებია უარი რუსეთთან რაღაც დიალოგის წარმოებაზე. მაგრამ საუბარია რაზე არის საუბარი, რა მიზნებს მოემსახურება. ხა თუ გახსოვთ მიხეილ სააკაშვილი ბრძანდებოდა სტრასბურგში 2010 წელს თუ არ ვცდები, თეს მან ევროპარლამენტის შენობაში გააკეთა სასწაულის გამოყენების შესახებ ჩვენი განაცხადი, ხო? იქვე ითქვა, რომ საქართველოს ხელისუფლება მზად არის ნებისმიერი ფორმით, უფრო საკითხი უნდა იყოს დეოკუპაცია, საქართველოს ტერიტორიების აღდგენა, ისაუბროს რუსეთთან, ყველანაირი წინაპირობების გარეშე. ახალმა ხელისუფლებამ ჩვენ გვახსოვს ასევე საქართველოს პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ერთ პერიოდ გასულ იყო შემოთავაზება და რუსეთის პრეზიდენტთან დაახლოებით იგივე გზავნილი გააჟღერა. მაგრამ ეს არანაირ კავშირში არ არის ბოდიშთა მწვანელის გატანასთან. და ჩვენ თუ მწვანელის გატანაზე და ღვინის გატანაზე ვაკეთებთ აქცენტს, ამით რასა უნდა ვთქვათ და რასა უნდა შეფასებები გაგეთეს, ფაქტია, რომ ჟენევის ფორმატს სერიოზული ზარალი მიადგა, ეს ერთი, და მეორე საერთაშორისო თანამეგობრობის, ასე ვთქვათ, ყურადღების ცენტრში ნამდვილად აღარ არის საქართველო. ეს არამარტო იმის ბრალია, რომ ჩვენ არაეფექტურად და არაკოორდინებულად და არაპროფესიონალურად ვახორციელებთ ჩვენ საქმიანობას ბოლო პერიოდში, მაგრამ ის პოლიტიკური, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებები, რომლებიც ჩვენთან იქნა მიღებული, ამას სერიოზულად ამას შეზარალი მიადგა ჟენევის ფორმატს 9 დეკემბერს არის თუ არ ვცდები. არა, მე 9 ჯერ ერთი
იბატონო, მოგახსენებთ, რომ იქ არის ინფორმაცია, როგორც ამაზე ნამდვილად არ მიდგეს საუბარი, იგივე მეორე სამუშაო ჯგუფში ფაქტობრივად ჩავარდნა არის, ბოლო ორი შეხვედრა რეალურად არაფერზე არ ყოფილა საუბარი და ამაში ქართულ მხარეს ვერ დავადარშავლებთ, მაგრამ ვიმეორებ, ეს საერთო კონტექსტი აქ ყველაფერ გამოიხოთ ერთ კონტექსტში, ანუ რას ვაკეთებთ ჩვენ, როდესაც ჩვენ ყურადღებას არ ვამახვილებთ იმაზე, რასაც უნდა გავამახვილოთ და მთავარი პრიორიტეტი ხდება ვიმეორებ, ამას მესამე ჯერ გავამბეს შეიძლება ცოტა არასასიამოვნოა მოსახლეობის ამის მოსმენა, მაგრამ წვანილის და ყურძნის გატანაზე, რაც ცუდი არ არის, მაგრამ ჩვენ თუ ეს დაუპირისპირდა და ამის საფასური ამისა, ამაზე საუბრისა და ამ წვანილის შეტანისა გახდა ჩვენი ტერიტორიის მთლიანობა, ეს არის ტრაგიკული. თქვენ ფიქრობთ, რომ ასეთი სიტუაცია არის? სხვა, ეს არის ის, რასაც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები აღიქვამენ, რასაც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები გვეუბნებიან და სხვა შეს გუშინ მქონდა პარტია დაავსებული საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ხდომას, სადაც განიხილებოდა ეს რეზოლუცია ორივე მხარეს, ანუ ნაციონალურ მოძრაობას და ქართულ ოცნებას ჰქონდათ ორი ალტერნატიული კანონპროექტი, ისა რეზოლუციის პროექტი. ორივე თანხდებოდა, განსხვავება იყო ორად ორ რაღაცაში, ერთი აბაშიძე კარასინის ფორმატში და მეორე სანქციების დაწესებაში. მაგრამ ნუ ხე საკუთრივ ალბათ ამაზე ვისაუბრებ, რა პრობლემა წარმოშობს და სანქციებთან დაკავშირებით თუ ნება მომეწერა, მეორე ვისაუბრებ, მაგრამ მე მინდა გუშინდელი განცხადება გავახსენოთ ჩვენი რეინტეგრაციის თუ შევიგების მინისტრისა. მან საკუთრივ განაცხადა, რომ გუშინდელი ხელშეკრულება გახდა შედეგი საქართველოს ხელისუფლების წარმატებული პოლიტიკისათვის. მე არ გავაკეთე, არ დავსვავდი წერტილს და უკვე დამატებით რაღაც დეტალებზე საუბარი, მე მგონი ზედმეტი. ეს სამიძე იყო თორსტები საუბარი. ჩვენ თუ ესე გავაგზავნეთ, ანექსია ჩავთვალოთ. მე მინდა ბატონო თამაზმა გითხრას ორი სიტყვა, სანამ რეკლამაზე გავაგზავნეთ. მე მინდა ამ რეაგირებასთან დაკავშირებით, ამ ხელშეკრულების მოსალოდნელი ხელმისაწვდომის მოწერასთან დაკავშირებით აუცილებლად ერთი წინადადებით მინდა ამას ხაზე გაუსვა. თავიდანვე ყოველთვის მე და ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ გასაღებები სხვადასხვა ქვეყნებში არსებობის თაობაზე ეს მოდურია ძალიან აფხაზეთთან მიმართებაში, მაგრამ ეს დევს თბილისში, საქართველოში და მთავარი ფორმულა არის საზოგადოება, საზოგადოების ნებელობა პლუს ხელისუფლების ნება და ეს საკითხი რა თქმა უნდა ბატონო თამაზ, მე მინდა გთხოვოთ, რომ ამის შესახებ უბრალოდ ისაუბროთ რეკლამის შემდეგ. კი ბატონო. კი ბატონო. კარგად ჟღერს, მაგრამ ცოტა თეთრი ლექსი ვიჟღერს და მინდა რომ უფრო უბრალოდ ისაუბროთ. გაცემაში ახლა რეკლამის დროს ჩვენ 2-3 წუთში დაგიბრუნდით. მაქტიკომის გათამაშება დაიწყო. თამაშდება გარემონტებული ბინა თბილისში, M კვადრატში იპოდრომთან. 100,000 ლარი და Porsche Panamera 2015 წლის მოდელი. გათამაშებაში მონაწილეობისთვის უფასოდ დარეგე ნომერზე 95-95 და ანგარიშზე ერთჯერა და ჩარიცხულ ყოველ სამლარზე მიიღე ერთი ბილეთი. თუ ჯერ არ ხარ მაქტიკომის აბონენტი, დაპორტირდი შენივე ნომრით და საჩუქრად მიიღე 5 ბილეთი. არ გაუშვა მოგერ შანსი. RMG ექსპორტის მოცულობით მეორე ადგილზე მყოფი კომპანიაა, რომელზეც ქვეყნის ექსპორტის 10% მოდის. კომპანია RMG. ძლიერი წარმოება, ძლიერი რეგიონი, ძლიერი ეკონომიკა. კარლო, EBC-ში იბოტეკურ სესხებს უკვე 2%-ში ლარში სანთქიცებანო, გაიგე? მერე! მერე დაგურეკე, შეეს პირდაპირ 2.50-50.02 და დაგიმტკიცებენ, შე? მაქტიკომის 25-ვარიანი ბაგები. გადადიმარტი 25-ზე და მიიღე უნლიმიტო სასაუბრო დრონების მიერ ქსელზე საქართველოში. უნლიმიტო SMS-ი და 1000 მეგაბაიტი. ბოტიანი გნება? კი. ავტომობილი! მე ვარ დავით ვალიშვილი, ცხოვრობ ოზურგეთის რაიონის სოფელ ნატანებში. ქობულეთში ტექნობუმის მაღაზიაში შევიძინე მობილური ტელეფონი. ჩავაგდე დოლარაში ერთადერთი ბილეთი. ცხოვრებაში არაფერი არ ქონდა მონაგები და მოვიგე ახლა ეს ახალთახალი ავტომობილი Mercedes-ით. ყოველას ურჩევ რომ შეიძინონ ტექნობუმში რაიმე ნივთი და მიიღონ გათამაშებაში მონაწილეობა.
Madloba Technobum. Shens moige Technobumshi. Males. 4G კავშირი მაქტიკომისგან. შეიძინე 4G ტელეფონები მაქტის ოფისებში საუკეთესო პირობებით. Da moemzade, შვიდჯერ უფრო სწრაფი. LTE ინტერნეტისთვის. 4G. უსწრაფესი კავშირი სამყარო მაქტის ხარისხით. RMG Bolnisis budgets 80%-ით და დმანისის budgets 60%-ით ავსებს. Კომპანია RMG. ძლიერი წარმოება, ძლიერი რეგიონი, ძლიერი ეკონომიკა. Parerico avetirshia, baton Tamas Khubova, raga tsazrs avitari da. Diakh me mogakhsenebdit ai khelshekrulebis khelis moceris tsina periodi, rodesats autsilebloba dadga imisa rom chatarebuli iqo didi saprotesto aktsia da me laparakobdi ase vtkat tsina piroba amisa rom vertsertma khelisuflebam abkhazetis problemis gachenis dgidan vertsertma khelisuflebam ver moakherkha konsolidatsia sazogadebis samokhalako sazogadebisa da khelisuflebis ertianobisa am problematikis gadasatsqveda da morigi dasturi iqo 15 noyembris ase vtkat ghonizieba iqo shetsnomebi dashvebuli rogorts აქციის ორგანიზატორთან მხრიდან, ისე ხელისუფლების მხრიდან, ესე იგი გაჟღერდა ინფორმაციები ხელისუფლების მხრიდან, რომ იქ ხალხს ქირაობენ, რაღაც ჯგუფი მოხდება, აქეთ ასე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა თქვეს, რომ არა ანექსიას, მაგრამ ეს ხელისუფლება ვერაფერს ვერ აკეთებს და ჩვენ უნდა შევიკრიბოთ და მოდით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ორივე მხრიდან დაშვებული შეცდომა იყო. ხომ შეიძლებოდა არა, მე ამას ვლაპარაკობ, როგორც აფხაზეთიდან დევნილი, გალიდან წამოსული კაცი, რომელიც ჩემს სახლში მინდა წასვლა და მე ვლაპარაკობ ჩემი თანამემამულე ის მოსაზრებას. ორჯერ, ხუთჯერ უფრო მეტი ადამიანი მოვიდოდა იმაზე, რომ აი ამ დავაში მონაწილეობის სურვილი არ ჰქონდა არავის. რომ ზოგიერთი თვლიდა, რომ ეს იქნებოდა რომელიღაც პარტიის მომხრე მოწინააღმდეგების რეგისტრაციის საჯარო, ასე ვთქვათ, დარეგისტრირება, ზოგიერთი სხვანაირად ფიქრობდა და ასე შემდეგ და მე ვიცი ახლა სხვები სხვებზე ვერ გეტყვით, მაგრამ მასში მონაწილეობას ღებულობდა აფხაზთა კრება, მასში შედის ერთი 25 არასამთავრობო ორგანიზაცია აფხაზეთისთვის მოწადინებული და აფხაზეთის საკითხის გამხირველი ადამიანები. ხომ შეიძლებოდა თუნდაც ხელისუფლების მონაწილეობით? მე ამას ვლაპარაკობ მთელი პასუხისმგებლობით, რომ შეკრებილი იყო ეს ადამიანები და ეთქვათ, ადამიანებო, ბატონებო, ქალბატონებო, დღეს 15 ნოემბერს არ ვისაუბრებ პოლიტიკურ საკითხებზე და ერთმანეთისადმი რაღაც ასე ვთქვათ, კრიტიკაზე. ვისაუბროთ არა ანექსიას და აფხაზეთის და ქვეყნის წინაშე მდგარი უსაფრთხოების საკითხებზე. Და ჩატარებული იყო აქცია, სადაც მართლა არ იქნებოდა ერთმანეთისადმი რაღაც საკითხებში ბრალის დადება. კიდევ ერთხელ გეუბნებით, ძალიან ბევრმა ადამიანმა და მათ შორის დევნილებმა თავი აარიდეს ამ მიტინგზე გამოცხადებას იმის გამო, რომ მათ ჩათვალეს, რომ ისინი მორიგი მსხვერპლი იქნებოდნენ ვიღაცეებს შორის გაჩენილი პოლიტიკური დავისა. იქნებოდნენ თქვენი აზრით? იქნებოდნენ. 93 წლის დევნილი და დღევანდელი დევნილი ერთნაირი არ არის. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჩახედულები არიან გასაჭირმა, მოლოდინმა, იმედის ზოგჯერ გადაწურვა, მაგრამ ხელახლა იმედის გაჩენამ ადამიანებს მისცა იმისი რესურსები აამოძრავა, რომ ჩაიხედონ ძალიან ბევრ საკითხებში და მაინც და მაინც პარლამენტის წევრი არ არის საჭირო იყო იმისთვის, რომ ელემენტარული დასკვნები გააკეთო ამ საკითხებიდან და თუ აფხაზეთი იქნება და ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოება, მაშინ ამ საკითხებზე მოლაპარაკება შეიძლებოდა. აუცილებლად მინდა სხვა დევნილ სახელმწიფო სტრუქტურებს, რომლებიც დევნილ მოსახლეობასა და ცენტრალურ ხელისუფლებას საერთაშორისო თანამეგობრობას შორის არიან შუამავლები, ბატონი ქალბატონი ნინო აგზანდება, ბატონი მამუკა დიპლომატები არიან და ესეთი ამ საქმეში ავტორიტეტული ადამიანები ბრძანდებიან აქ. ჩვენც ვერ ვიჩენთ ისეთ დამოკიდებულებას, რომ დევნილთა მოსაზრებები მივიტანოთ იგივე ცენტრალურ ხელისუფლებამდე, მივიტანოთ ეს საერთაშორისო მეგობრო. ეხლა მე უმაღლეს საბჭო გუშინ წინ სესიაზე იმჯერა და რაღაც საკმაოდ საინტერესო ღონისძიებები დასახელდა. რატომ ეხლა რატომ არის მის დევნილების ხმა, რატომ არ მიდის? რატომ არის ის, იმიტომ რომ ჩვენი ოპოზიციების გამო, მაგალითად გუშინ თუ გუშინ წინ მე მგონი მეორე არხში გამოდიოდა აფხაზეთის თავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი. მე ერთი საათი გაფაციცებით უსმენდი და მე ვერ გავიგე თუ ამ პიროვნებას რისი თქმა უნდა და
Raundo da, emhroboda, aremhroboda, tu risipa da, bolos damcha. Bahtan Golbayev. Dia, da, bolos damcha, iseti stabilizili, barom magas, rogorme, undoda, șeia, cocice, bia, iseti mosazreba, romosaz da, etam pe bodnen, Sakartvelos Centralul Mihaili Supleba, Sohumis separatistului administrația, America, Ruseti, Cairo, Eurocaușiri, dar nu de acolo, alcaide, da, serios, am dat sănă șeie, da, Miguel, amitom, amitom, an negativuri, an pozitivuri, magram kapiot gamokhatuli mosazreba upro misaghebia vidre opozitsioba da am dros rodesat chen devnilta zalyan did masas tsarmoadgens da isini zalyan didi imedit chekureben ragats iseti gaukvel pozatsi mopla daushvebelia da es ekutnis umaglis sapchosats imitom ro meti aktivuroba martel zalyan meti aktivuroba martel sam tvalsazrisit. Bătun sășam. Mola pare că epis forma de dar resurse să obrob. Auzile băt mă gătim sășvale cu. Abași te care sunt is. Șefădrebi. Aris principiul și dat sunt nevoli zâlian beori. Rad povun dar cuat. Arșele cu critici tar șehe do informații romeli cuat cuat beu sara pe sali zleva. Am să ați așa sulți tot și principiul diplomatiei arisi sau ce unda și va avut formalul dar a formalul diplomatiei resurse. Da. Însă, ce dar gamogudisa, vergamogud, almul arda va pe tebe, formalul doneze, și sunt ceva națut, ara formalul diplomatic. Sfai, sau ce, aest vidguma, arda, uda, gala scoate vizgrad, arda, zoget, kada gems, comunicat sebi, sul, zatkvat, gacueta. Se vitor, comunicat sebi, sul, gacueta. Rusetii, federații, s-a zuda doeba asta, mi-a luat paramon, este i Kremlin, s-a zis pleba zi. Este niște aspecte obligat, ahali, saptehebi, și ecuada, vă vedea, concret, văd că ideea saptehebi, zic, te-am ciuga, omah, o timp, turim pachet, ci le-ați gani, hide, vă dau, trebuie să gau, și s-ar chidi, Sucuna Dodarcea, Rubes, proiectul Dautaudes, da, este aris, aha, de politicul Rihasetis, proiectul este, și s-a avisat, bune vreme, aris, Rogurc, Sokhetis, Helisupleva, este Rusetis, Federacis, Helisupleva, Argaușev, și asum, a proiectul Rai Mungudis. Și s-a avisat, ishoda, ishoda, modzra obebi, scutru patriotul, este, uite, aravisat, scutru, uite, besegi. Am văzut tavi la cele mai uprodit patriote, bat, anti-rusuri, prazdeologii, ho, e bat, ce te-ai rășeleva, e ho, s-a putut să-l ideu, trebuie să-l rezolvi datme, să-l vezi, sus cu aplan, ideen, ușor, gaci te-a. E bine, asta e doar acolo, tu vor, gaci, ce-i doar tu, vor, tu le bazi, da, cu coi, tis, gaci, ure bazi, a putut, ho, se poate, da. Sacba od Beuris, ho, da, sua, cu atât tipis, mecanismi, iar se bops, rozat, plops, usetis, federația, sacatul, ostat, vimartemași. Ce vreau să spun este că este strat Ucraina și Hrvatska, Rumunia, este strat și Sazgoi, vera pe Vergaget. Vera pe Vergaget, Eurocaușiri, NATO, Kvrdevi, Pactul Brotaria, Mokaușiri, nu sunt federații Ucrainei, dar legeași. Obratul, preparat, zbogicot, logaritet, este strat Rumunia, da, Ucraina, Rumunia, Hesuțcoi, separatismul, Gavitarebos, Ucraina, da, salut, regiunea. Auzim, ce zedmete imediat vizele, ragațe, biscornis, NATO, Jobierom, Vila Paracot, etnaita, nu știu ce vaze, consolidația ze. Te-ai săptămâna când mi-am arătat și etieni eronului strategii ce am ucale pe bază. Dar era dacă ușor timp azi, vino procurat, dar voi ceva romos să ai și auditorii. Eu cu ce ne eriș de ce ne halfi si trebuie să mi s-a luat gelele, dar era ușor, tot scu ușor, actorul mi s-a subiectat, mi s-a luat gelele, mi s-a cartul ușor. Ali, nu mai înțeleg de dau vreun net. Zogadat săptămâna pe care ghic ne bude să au bariz cu forma ce mi-am abhazat să fie să au. Cavot în ghic ne bude cu un gaf să mă temeli. Am concretul atam mola pare că e bis forma tan dacă și rebi gaf tu arăși nișnă. Rasit să ne trăim. Arăși ne abhazat bis forma tan nu te bași. Aram folot ce nișnă max aramet da mi vici ne euro aram folot ce de ghiar max aramet mam nevluri formatia. Irul drag și mi te omrom. Da, matka ucina de gandstaru, da, sau le-i batne, rebi, ce-i namurti, e toba, și cu irdebian, sartă jos, urti, e toba, vis. Zalien trivialuri, sapuzuelia, isrom, dit, da, zlier, ters, arunda, e sau obro, marto.
და უნდა მოკავშირე გაიხადო ის პარტნიორები, რომლებიც შენ ინტერესებს გაატარებენ შენთან ერთად და მოქმედების ბერკეტები გააჩნიათ. ჩვენ ამის სანაცვლოდ დასავლეთის გაუცხოების ყველა მექანიზმი შექმნით, დაწყებული იმით, რომ ლანძღეთ კარლ ბილტი, დაწყებული იმით, რომ ევროსაბჭოს რეზოლუციებზე ვიძახეთ, რომ სერიოზული არ არის და იურიდიული ძალის მატარებელი არ არის, დაწყებული იმით, რომ იქ სასაუბროთ გავუშვით მაგალითად ეკაბესელია, რომელსაც შევქმნით, აგდებით არ ლაპარაკობ ამას, ეკაბესელია შეიძლება სხვა ფორმატებში რამ გაცილებით ეფექტური ყოფილიყო, მაგრამ ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან მიმართებით შევქმნით განცდა, რომ ჩვენ მათ ვუყურებთ არასერიოზულად და მათი დამოკიდებულება ჩვენთვის არ არის არსებითი. და ევროსაბჭოს რეზოლუციებზე ისე როგორც ევროკავშირის ფორმატებში მიღებული და ევროპარლამენტის ფორმატებში მიღებულ დადგენილებებზე ვისაუბრეთ, რომ ეს არის ერთი პარტიის იპიპის გადაწყვეტილება, რომელიც მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის დაკავზე ცეკვავს. ეს არის და ამას დავამატეთ კარასინიაბაშიძის ფორმატი, რომელმაც მთლიანად მოკლა ჟენევის ფორმატი, სადაც ჩვენ სრულად წარმოდგენილი ვიყავით, ჩვენი წარმომადგენლობა გვყავდა, აფხაზური წარმომადგენლობა ყავდა. მინიმუმ ასეთი ფორმატის შექმნა ჩვენ თეორიულად თეორიულადაც კი შეუძლებელი მეჩვენება, რომ ოდესმე პერსპექტივაში ჩვენ შევქმნათ. ამისანაცვლოდ შექმნით კარასინიაბაშიძის ფორმატი, რომელმაც შექმნა პარალელური ილუზორული რეალობა. თითქოს ჩვენ მარტო ნიახურის პრობლემები გვაქვს რუსეთთან მოსაგვარებელი და მანდარინს როდის გავიტან, ამაზე არის სასაუბრო და არ ვსაუბრობთ და სხვა პრობლემები არაფერი არ მოს. ეს არის რუსული თამაში, ეს არის რუსული პროექტი, რომლითაც იმას უნდა რომ ყურადღება გადაგვატანინოს წვრილმან საკითხებზე და ყოველდღიურ საკითხებზე, ვითომ ეს არის მნიშვნელოვანი, ვინ როდის სადიც ეკვებს, რომ არ ვისაუბროთ დეოკუპაციაზე, არ ვისაუბროთ იმაზე, რუსეთი რატო არ ასრულებს საერთაშორისო ხელშეკრულებით აღებულ ვალდებულებებს, რატო არ საუბრობს უკანონო აღიარების უკან წაღებაზე, რატო არ საუბრობს დევნილების ღირსეულ და უსაფრთხო დაბრუნებაზე. ეს არის ჟენევის ფორმატი, სწორედ ამ მიზანს ემსახურებოდა. ორი ფორმატი არსებობდა, სადაც ერთ პაკეტში განიხილებოდა უსაფრთხოების საკითხები და მეორე პაკეტში დევნილების საკითხები. ეს საკითხები ჩვენ მთლიანად მოხსენით და გადავედით ეკონომიკურ ურთიერთობებზე, იმიტომ რომ ეკონომიკური და კულტურული ურთიერთობებით რუსეთთან დალაგება ვცადეთ. კარგი, ერთხელ აღმოჩნდა, რომ შეიძლება ცადო და ამ ხელისუფლებასაც საზოგადოებამ კარტონში მიცა იმ თვალსაზრისით, რომ თავისებური პოლიტიკა გაეტარებინა. ფაქტია, რომ სუვერენიტეტის ხარჯზე მოხდა, ფაქტია, რომ საქართველოს ეროვნული ინტერესების ხარჯზე განხორციელდა და მინიმუმ ამ ეტაპზე მაინც ხელისუფლებამ უნდა უარი თქვას ისეთ ფორმაზე, როგორც არის კარასენიაბაშიძე და მინიმუმ რა დღესვე უნდა დაიწყოს დასავლეთთან დობის აღდგენის პოლიტიკა. კარგი, დასავლეთთან დაკავშირებით და ზოგადად ბერკეტებთან დაკავშირებასთან მეკითხა ეს კითხვა. ბერკეტები ხო გაეროს უშრომის საბჭო, სადაც რუსეთს აქვს აუცილებლად. აუცილებლად. კი ბატონო, განაგრძოთ მაშინ და შემდეგ დავს. ხო, მაშინ ისე სანქციებს მინდა რომ დავუბრუნდე, სანქციებიდან მინდა რომ დავიწყო. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და თითოეული ჩვენთაგანი ხედავს იმას, რომ ამოიტანა ამ სანქციებმა საქართველოსთვის. აბსოლუტურად არანაირი შედეგი. შედეგი გვაქვს ის, რომ გუშინ ხელშეკრულებას ხელი მოაწერეს აფხაზებმა და რუსეთმა. ეს ერთი. მეორე. სანქციები, რომ მოსამსახურებელი და დასავლური სანქციები, მაგ ფედერალობაში რა თქმა უნდა ბუნებრივია ამას გულისხმობ სხვა საერთაშორისო. ანუ თქვენ მეანდაც ხდები იმას გულისხმობთ, რომ ეს არ გახდება მათთვის შემაკავებელი ერთი ახლა რა თქმა უნდა, სწორედ მინდა გადავიდე ახლა სწორედ ამ აბაშიძე კარასინის შეხვედრის ფორმატზე. დიახ, ამ შეხვედრა მოიტანა თუნდაც ნიახურის გატანა, რომელიც მე ამ მენით მინდა ვისაუბრო და არა პოლიტიკური ტერმინოლოგიით, თუნდაც ნიახური ყურძენი ღვინო არა აქვს მაგას არანაირი მნიშვნელობა, მაგრამ შეკითხვა ჩდება, რატომ გაჩერდა ამ ფორმატზე, მხოლოდ და მხოლოდ ამ ფორმატზე ხელისუფლება? მას ან რესურსი არ გააჩნია, ან ამის ნება არ გააჩნია, ბუნებრივია. და მინდა აქვე გავუსვა ხაზი იმას, რომ იმ აქციაზე, სადაც იდგა ნაციონალური მოძრაობა, რომელმაც 2008 წელი გამოიარა, იქ რო დევნილი არ მისულიყო, მე სულაც არ გამეკვირდება. ჩემთვის გასაკვირი ის იყო, რატო იდგა საერთოდ იქ დევნილი და რატო მივიდა. Так, წარმატებული პოლიტიკა, ეს ფრაზეოლოგია შემოვიდა უკვე გუშინდელს შემდეგ ჩვენ სიმაში. წარმატებული პოლიტიკა ჩათვლა იმისი, რომ ეს ხელშეკრულება არის საქართველოს ხელისუფლების წარმატებული პოლიტიკა, ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარია და აბსოლუტურად მიუღებელი, აღმაშფოთებელია ფაქტიურად, რომ თქვა რა წარმატებას. თქვენ არ გიცდიათ გამოიცნოთ რა ლოგიკას ეფუძნება ბატონი? მე მაგხედელობაში ის, რომ ბატონი ზაქარიაშვილი აღმოჩნდა ზუსტად იმავე პოზიციაში, რა პოზიციაშიც აღმოჩნდა ბატონი მიხეილ სააკაშვილი 2008 წლის ომის შემდეგ ამ მოედანზე, სადაც ჩვენ მოგვილოცა ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ომში გამარჯვება.
Ai să risc să-mi atingi politica de comandă de Helsinki. Ketil, ma minda, am berkete pe tema zvisa, o rog, imam rom, Helsinki, pe sopone tebi zilite, atam bobiru, sa ciruva maximal, o berkete pe zgamo, ca nebuie să risc. Gairus, ușurul, bi sapcio, EU, to, Europi sapcio, NATO, da, da, se șemne. Asta ce îmi trebuie și ai maximal, o dat romba, scot, ganga și zareb, dacă ras Helsinki, am rașe, izliba, gamo, adnu, sa chebeam. Îmi șem tu ești tu cu asta, ai cele suporum, ze, accentele sunt galagete, concret cu atam fel și grule, baze, da, rașe izleba, rasar gebeli și izleba, mi-i pus. Imi zgătoare este nimic, am gușin, s-a găsit cu sam ministru, mă uitho, gaire, sunt și rebi sapcios, mă uitho, s-a dat ruse țax, ce am zis, trogan, s-a cu trebuie să ufle de viață. Ik rezultate, ik șederi, ik neba natali. Cuentul, ragața s-vestebit, da, am stăgubit za ehlave nu gasa, ne facam, cuentul, ragața s-vestebit, imis albatoba. Imis ganalizeba, imis ebatoș, tu ragața s-vestebit, ragața izleba mi vio. Problema este, isa s-a tmeli adă, tu arape s-ar gala, că te tarape de arbohteba. Este rauna, gala, că tu arape de arbohteba, rau se vebat. Asta rus, are ești bergete. Samsung Harot, da, modit galusam, te-a gorete zvațal, o sau bari. Gorete zvațal, Rusete s-au ocupat și ogeale, s-a bedenit, ce unde ar ce-am văzut filisante, hoda, a dat ipon teli sa cartou. Ca es, vin rogor, apaset, rizgam în mohta. Pactia lui este rotim, rizgam în mohta, rom ce unde ce dat gas, ce unde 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 Și scola pe sestre, da, da, sunt doar Mihail Sakaș, tu am mai trebuit să gage teba, e să rămâne de gane hoțele. Pactia, am anciuen, imediat se bușuela. A care a cum las bușuela, bai, că ne pică teritoriul, bai, rad că am des gasa, ne leze pe redă, pe gasa, mă tai tragicul, mă gram. Ciuen, sahem se pierde, șevi, da, ciuen, mașin, e să are reacția să te haie, să te cam misi tobi. Mașinul este ruset, skegmat, condat, sakatul, triani ocupația, pe ciuen, teritoriul, zare, rad, vasavul, sahem se pierde. Metaurist, da, s-a făcut, arunca, mato, is in teritoriu, da, probabil, o mergi, sedes, da, probabil, e condat. Sore, is ara, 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 normaluri, nabiji, a spigi, putin, magada, ga uzdai, u sagustu, se zahi, ara, sama ce-a blu, da, apazit, da, mu, kada, sa, hamzi, poebat. Es ara, cum am blu, da, gimnul, bro, te-ai zis, im krahis, gamus, sa, sugot, da, sma, reod, ganica, doc, sa, vermi, ahce, im, izan, sa, sugot, sa, sugot, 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 ocupația. Dar, bă, te-am zgat, ce-o, bă, da, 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 Arăpări ar câteva, dar tip mi s-arăpări ar câteva, tura mi câteva, dar câteva, dar ară efecturat, ară profesionalurat. Nu e ca buton, s-a găsit acolo copil minist, s-a găsit serios, dar și de toate câte câte, tu dați nimic spus, nu ore, tas tormete, ore, tas țamete, ți-l ies mai și, e gva este Europa, s-a găsit rezoluție, de asta, ca buton, nu e nimic. Ministerul are cuvânt, ai bolo, ore, tas vada, nu colegul, tas tormete, dar vezi, sunt ce arți, am tema diplomatul, nu corpus, nu mi-l ești, ai misat, sunt ministra comitetului, ministerul are, s-a găsit copil, o ganhelul. Stambul și Hauke, Arad, Gavi, dar odată și amistic mai ce melia. Stambul și Pirda, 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 Armina în Danașa a obiectat tu, 6 metri la parcă, ați obiectat gama obașii. Dreș, ce nu vat, orietas, tot cum e trebuit, nu e în versiho. Dreș, ce e gușit în mohta, a es rat mohta. Unde am nahot, reașe ele, băgate, te smomă la șarma, interese, se zade așa, la națională mozrobă, șeva, la zem, gam sau hubiam, i cam de aluit, se metu la mete sau cunoști, metu la mete sau cunoști, Georgiu, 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 Nuravis, Aravis, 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 diplomatul corpus. Esaris, politicul, Hemzonel, Bis, Danașauli, de Braleu. Esaris, Sagarius, Aravis, Aravis, Hemzonel, Danașauli, de Ironel, Bis, Vince, Amazia, Aravis, de Pasus. Ce n-ar fi, ne-aș fi învățat, gușirul meu, vitrovet, gușirul meu, Sartus, Tomis, Daniștea. Tu ai nahel, se rog, scabă, tu ai nahel, zane, hovicu, de tam, și sahel. Mă Braleu, Bas, Aravis, Putin, Smaic, și Bagar, Gada, Vat, Hemzonel, tu ai nahel, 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 Uareșe de experiență. Dar vii ani mulți, ești motivat, n-a gustat. Arăpă, arăpă, ești tare. Jobs Guian, vedeți, arăsuri. Se adresează, vei,
სულად გულახდათ გეუბნებით. მზა თუ რამე რესურსი გამაჩნია გვერდზე და ოდი ნებისმიერ ადამიანს თუ სტრუქტურას, თუ რამის გაკეთება ნებისმიერ ჩვენთან შეუძლია, ხო? ერთობლივად მივეხმაროთ და აი პრეზიდენტს სხვადასხვა ამ საკითხებს არ უნდა ჭირდებოდეს ინიციატივა. იმიტომ ეს ისეთი საკითხებია, ბატონო, აღინიშნა. ამას არ უნდა ჭირდებოდეს რაღაცა გაერთიანება, ეს უნდა ავტომატურად ბუნებრივად მომდინარეობა ჩვენში. ეს ხო არ არის ეკონომიკური საკითხი, ეს ხო არის რაღაცა მიდგომა ამა თუ დღეს ამა. ჩვენში რუსია, ბატონო მამუკა, საზოგადოებას გულის, ხო? საზოგადოება პოლიტიკური პარტიები, ბატონო, რა ქვია? პოლიტიკური პარტიები, ალბათ საზოგადოებას უნდა დავაბრუნებდეს. არა, არა, თურა არის და დავაბრუნებს საზოგადოებას. კონსულტაციები ალბათ მაინც მიცი განიზრა. გუშინ და მაგალითს მოყვანთ ამი დავასრულებ. ორი რეზოლუციის პროექტი არსებობს. ორივე თითქმის თანხმადრაში ერთმანეთთან არსებობს ორი პატარა განსხვავება. აბაშიძე კარასინის ფორმატი და სანქციები. სანქციებზე მე გადავიდეთ, რომ დაждდეს ორივე მხარე 15 წუთში ისინი მოილაპარაკებენ. იმიტომ სანქციები თუ წაიკითხავენ ხელისუფლების წარმომადგენლები რა წერია სანქციებში, ევროკავშირის სანქციებში. შეიძლება სულ სხვა გამოსავალი მოიძებნოს, შეიძლება სულ შევეთეთ ევროკავშირის სანქციებს, ჩვენ თვითონ დავაწესოთ. აი მაგალითს მოგიყვანთ რა. ჩვენ გვაქვს ოკუპაციის შესახებ კანონი საქართველოს, რომელიც მოქმედებს, ხო? ერთ-ერთი სანქცია და ძირითადი სანქცია უმნიშვნელოვანესი ევროკავშირის სანქციებს შორის რუსეთთან მიმართებაში არის ის, რომ ევროკავშირის სახელმწიფოები უარს აცხადებენ ყირიმში წარმოებული სოფლის მეურნეობისა და სხვა პროდუქციის იმპორტზე მათ ტერიტორიაზე. ქვეყანას, რომელსაც საკუთარი კანონი გააჩნია, რომელსაც გზავნავს, ხო, რაღაც რეგულაციებს აწესებს, როგორ უნდა მოხდეს იმპორტი, ექსპორტი აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ტერიტორიიდან, ხო? Ну то чуть-чуть втулия, ჩვენ თონ დავაწესოთ და თქვათ, რომ ყირიმიდან არ მივიღებთ, ასე თქვათ, პროდუქციას. Ну то чуть-чуть втулия, თქვათ, რომ იმ 130 კაცს, რომლიდანაც რომელთა გადაადგილება არ შეიძლება ევროკავშირის ტერიტორიაზე, ამ 130 კაციდან 125 საქართველოს ნაყოფია სოხუმში კანონის დარღვევით. ანუ ჩვენი კანონი მაძე ისედაც უცნობია, ამაში რა არის ტრაგიკული. Ну დავარქვით ამათ სანქციებს, შეიძლება რაღაც სხვა ფორმატით მოძებნა, მაგრამ ხოლმე დავზეთ, ხოლმე დავარქვით. Ну это машина არის თმაინ სანქციები იქნება ეს ბატონო. იცით რა არის? ჩვენ ქაბატონო, ნუ ძალიან ერთხელ და მეცერვით ახლა ჩვენ არ შეიძლება სხვას მოთხოვოთ რუსეთს რაღაცა გააკეთებინოს და ჩვენ ამდოს ვიფიქოთ მწვანელზე. არა, ეს არ არის, თუნდაც აშდება ელემენტოდ ადამიანურ ურთიერთობებში. ახ სახელმწიფოთა შორის ურთიერთობებს თავი გავანებოთ, ადამიანურ ურთიერთობებში ვეთ აშდება. ხა მე თუ პრობლემა მაქვს ქაბატონო ნინოსთან, მე უნდა გავარკვიო ეს პრობლემა და არ უნდა ვთქვა, რომ ეს და თქვენ მომიგვარეთ და მე შეფრთხილს დავშდები და იქნება რაღაცა ძალიან ის მოვახთინე. ხა მე მგონი ელემენტ რაღაც ისეთ ენაზე გადავიდეთ, შეიძლება რთული გასაგები არის. ზუსტად რომ აი ამ ბოლო ფაზებში გეთანხმებით, აბსოლუტურად ბოლო წინადადებაში გეთანხმებით, იმიტომ რომ თუ პრობლემა გვაქვს ადამიანს, ბუნებრივია რომ მესამესთან არ უნდა მივდიოდეთ და ამიტომაც უნდა მივდიოდეთ იმ ადამიანთან, რომელთანაც გვაქვს პრობლემა. არა, პრობლემა ჩვენ უნდა მივდიოდეთ იმ ადამიანთან, სანაც გვაქვს პრობლემა, მაგრამ იმ ადამიანთან ერთად ვისიც ჩვენ გვჯერა და ვისიც მოსმენის უნარიც ანუ ვარდებულებაც მეორეს გააჩნია. მაგრამ ჩვენ ჩუმად გავჩერდეთ და მათ სხვას მოთხოვოთ, შემოგვიგვარ ეს პრობლემა. ისე რომ კი ბატონო, ჩვენ გასაგახსენებთ და იმასაც საშუალებას ამ შემთხვევაში მოდით მივიდეთ ზუსტად იმ ადამიანთან, რომელთანაც გვაქვს პრობლემა იმასთან ერთად, ვინც ჩვენ გვიცავს ამ შემთხვევაში. ეს არის ჟენევის ფორმატება საჩვენო. უკაცრავად ბატონო, მაგრამ რასაკეთებდა ყოფილი ხელისუფლება და რასაკეთებს დღევანდელი ხელისუფლება იმისთვის, რომ გარდა ჟენევის ფორმატისა, რომელიც გეთანხმებით მეც აბსოლუტურად იმაში, რომ ჟენევის ფორმატი უნდა არსებობდეს, უნდა იყოს, ამის შეფასება, ბრწყინვალე შეფასება თვით რაულ ხარჯიმბამაც კი გააკეთა, რომ ეს არის აფხაზეთის ეგრეთ წოდებული, ნუ ის ეგრეთ წოდებულს არ ხმარობს უნებრივი, აფხაზეთის რესპუბლიკისთვის ეს არის ბრწყინვალე პლატფორმა ევროპაში გასასვლელად. Magra nu aș ჩვენ ვიცით რომ ეს ესე არ არის, ეს ძალიან მოხდებით. ბატონო, ეს საფუძველზე ფუნქციონირებს. ერთ წამს დავამთავრებ და ახლავე, ხო, დავამთავრებ ახლავე გადავალ იმას. და სწორედ გეთანხმებით იმაში, რომ იმასთან ერთად, ვინც ჩვენ გვიცავს და ვინც ჩვენ თulit თანამეგობრ, იმასთან ერთად უნდა მოხდეს მოლაპარაკება. სწორედ იმ ქვეყანასთან, რომელ ქვეყანასთანაც გვაქვს პრეტენზია, უკვე გადავდივარ ამაზე. მაგრამ ერთ წამით მაგ ესეთი შეკითხვა ყველასთან აბსოლუტურად მე საკუთარ თავსაც კი უსვამ ამ შეკითხვას. ჟენევის ფორმატი კი ბატონო არსებობს, უნდა არსებობდეს. ამის შემდეგ რა გადაგავაკეთებ ჩვენ და რა ნაბიჯები გადავდგით? ამ ყოფილმა ხელისუფლებამ ამ დროს საფუძველზე არსებობს ჟენევის ფორმატი. და მე მინდა მივიდე იქამდე, რომ სწორედ რომ ეს მოლაპარაკება, სწორედ რომ ეს მოლაპარაკებები იმ ქვეყანასთან, რომელ ქვეყანასთანაც გვაქვს ჩვენ პრეტენზიები, პირდაპირ არ ხდება. ვერ კეთდება. არ კეთდება, იმიტომ რომ არც ყოფილ ხელისუფლებას, არც დღევანდელ ხელისუფლებას ამის არც ძალა გააჩნია, არც სურვილი გააჩნია და არც არანაირი პოტენციური უნარი. ეს საფუძველზე არსებობს ჟენევის ფორმატი თუ გახსოვთ. ანუ ჩვენ გვაქვს 11 აგვისტოს შეთანხმება, ხო? 12 აგვისტოს გურს. 12 აგვისტოს შეთანხმება დაიღვა გუშინ წინაც. ეს არის ჩვენ ერთ-ერთი ბლანკეტო, მე ჩვენ გამოდის ეს საერთაშორისო სამართლებრივი ხელშეკრულება, რომლის შუამავალი, რომელზეც პასუხისგებლობა თავისუფლად იქცა საფრანგეთის ხელისუფლებამ, როგორც ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანა. ჩვენ, როდესაც ვსაუბრობთ რუსებთან,
როდესაც საუბრობთ ჩვენ პარტნიორებთან ერთად იგივე ჟენევის ფორმატში. ეს გახლავთ ძირითადი დოკუმენტი, რომლის საფუძველზეც ხდება დანარჩენი ყველაფერი. სხვა რა ფორმატი შეიძლება არსებობდეს უბრალოდ? გარდა იმისა, რომ არის არის მილიონი რაღაც ფორმატი. ეს ფორმატი არის პირდაპირი მოლაპარაკება აფხაზებთან და პირდაპირი მოლაპარაკება ოსებთან. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ვაღიარებთ მას როგორც მხარე. ეს ფორმატი პირველ რიგში არის ერთადერთი ფორმატი, სადაც რუსეთი აღიარებულია როგორც მხარე. ეს არის ერთადერთი ფორმატი, სადაც კონფლიქტის მხარე არის რუსეთის ფედერაცია. ჩვენ ასეთი შესაძლებლობა არასდროს არ გვქონია და თუ ვინმე ფიქრობს, რომ ამის მიღწევა არ მოხდა ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგად, დიდი ბოდიშის მოხდით, მაგრამ საერთოდ არ ყოფილა ჩახედული პროცესებში. ეს იყო ძალიან დიდი დიპლომატიური ძალისხმევის შედეგი, რომ თუნდაც ჟენევის ფორმატი ამ ფორმით შედგა, სადაც რუსეთი მონაწილეობს საერთაშორისო თანამთა საერთაშორისო მეკავშირეების შუამავლობით, რუსეთი არის საქართველოს პირისპირ მხარე. რუსეთი კარასინი აბაშიძის ფორმატში, კარასინი აბაშიძეს ნიახურზე ელაპარაკება პირისპირ, მაგრამ აფხაზეთს როცა ეხება დიახ, აბსოლუტურად გეთახმები, ძალიან დიდი ამას ჩნდებოდა თქვენ მხრიდან ძალიან დიდი ძალისხმევა, იმიტომ რომ თქვენ სხვა პოტენციალი არ გაგაჩნდათ, რომ პირდაპირ დაგეწყოთ მოლაპარაკება რუსეთთან. მეთანხმებით თუ არა ამაში? პირდაპირ პოტენციალში რას გულისხმობთ? პატარა ბავშვიც კი, რომელიც დიდთან საჩხუბრად მიდის, თავის ძმა მიყავს, იმიტომ რომ ის თავს ვერ დაიცავს. პირდაპირ ინტერესი არც იყო, იმიტომ რომ წარმოადგენდა იმას, რომ აფხაზ და ქართველს იქ მაცხოვრებელს რა ურთიერთობა ჰქონდა? საუკუნეების განმავლობაში გაქვთ წარმოადგენა 20 და 30 აფხაზსა და ქართველს შორის პრობლემაზე საერთოდ არ მიმდინარეობს საუბარი. აქ პრობლემა არ მდგომარეობს რუსეთსა და საქართველოს არსებულ პრობლემებზე, სადაც აფხაზეთი გამოყენებულია როგორც პრობლემა და ეთნიკური ნიშნის სპეკულირება ხდება თითქოს და რუსეთსა და საქართველოს შორის არ მიმდინარეობს დავა. აქ არის საუბარი, რომელი ფორმატი არის ეფექტური რუსეთ-საქართველოს შორის არსებული პრობლემების მოსაგვარებლად, რომელიც არის ძირეული პრობლემა სახელმწიფოებრივი უსაფრთხოების და სუვერენიტეტის პრობლემა. და ფორმაცია პირდაპირი მოლაპარაკება აფხაზეთთან. პირდაპირი მოლაპარაკება აფხაზეთთან შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც ამის სუვერენული შესაძლებლობები იარსებებს და რუსეთი ხელებს ვერ გააფათურებს საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილებას. ჩვენ ვასწრებთ ბატონი არძიმ და ბატონი შევაგაძე და ბატონი ელცინი, ხო? ბატონი საშასაც მიწევს ისე ჩადგა, შედეგიც გვახსოვს ახლა. ნუ რა პროცესში ბატონო უკან მე დიახ, მე პარტიული აფხაზეთზე მოსულა შეძლებელი რაღაცა ცეცხლო ძალიან ესე ჩვენ რაობთ, რომ რესურსი ეროვნული გაზომლებით ვსაუბრობთ, რომ ესე თქვა დრო დაუთმოთ, ეხლა რაღაც აიხლოთ, სულაც არავითარი შედეგი არ მოყვება რა. ჩემი აზრით, რომ მოხდეს პირველი, ესე იგი ის, რომ ზეპარტიული ფორმატი უნდა შეიქმნას საექსპერტო და საფრთხეებზე და უსაფრთხოების თემაზე უნდა იყოს შესაბამისი საუბარი. უსაფრთხოების კონცეფცია, რომელიც 2011 წლის მიღებულია, 2011 წელს, ფაქტობრივად არ პასუხობს იმ საფრთხეებს, რა საფრთხეებიც რეალურად არსებობს. ერთ-ერთი საფრთხე ეს არის საინფორმაციო ფსიქოლოგიური პრობლემატიკა, რომელიც შესახებ საერთოდ ასეთი სიტყვა არ გათქვა კონცეფციაში, ხოთხიმე უსაფრთხოებაზე საინფორმაციო კონტექსტში არის საუბარი. არადა საინფორმაციო ომის პირობებში ვართ და აზერე ვართ, ხანდახა რა ტერმინებს ხმარობთ და რამდენად ეს ტერმინები უშუალოდ მავნე არის ზოგადად ჩვენი უსაფრთხოებისათვის. მეორე საკითხი არის ის, რომ ჩვენ ფორმატებზე ვერ ვილაპარაკებთ, სანამ არ ვისაუბრებთ კონფლიქტის სოციოლოგიაზე და ვის ვთვლით კონფლიქტის მხარეებად, როგორი სოციოლოგია არის ამ კონფლიქტის. მე მეტახვევი ფაქტობრივად, რომ ეთნიზაცია ზედმეტი ამ საკითხის, ხო, თქო, არ არის სწორი, იმიტომ რომ ამ ეთნიზაცია მოგვიტანა ჩვენ ეგეთი აბსურდული ტერმინოლოგია, როგორც არის ქართულ-აფხაზური ომი, ქართულ-აფხაზური დიალოგი და ის სხვა აბსურდები, ხო? შესაბამისად, ჩვენ უნდა კონკრეტულად ვისაუბროთ, შევაფასოთ ის, რომ არსებული ეს სამშვიდობო პროცესი არ არის რეალურად სამშვიდობო პროცესი, ეს არის პოლიტიკური პროცესი, მაგრამ ეს არ არის სამშვიდობო პროცესი. ჟენევის ფორმატს თავის დროზე ჰქონდა თავისი პლუსები, მე ჩაქრა ეს ფორმატი და რაც მივიღეთ შედეგად ვნახეთ ჩვენ ხოლმე, ხო? ამ ფორმატების გარდა უშუალოდ ფორმატი არსებობდა ომის პირობებში, ეს იყო სარკოზი მედვედევის სააკაშვილის ფორმატი, სადაც ფაქტობრივად სარკოზი გაყიდა, ესე იგი, საქართველოს მისტრალებად, უნდა პარალელურად ფორმატებზე მისტრალებზე მიმდინარეობდა მოლაპარაკებები და სააკაშვილი და საქართველოს თვითონში ამოგდებული იყო ფორმატი და ფორმატი ვედევები სააკაშვილი გარდაიქმნა, ესე იგი, სარკოზე ვედევების ფორმატად რეალურად. შესაბამისად, ჩვენ უნდა ვუფიქროთ რა არის სტრუქტურა ამ კონფლიქტის, ვიდან არის მხარეები და დავდოთ კონკრეტული სტრატეგია, ეროვნული ხედვეების თუ რა გავაკეთოთ. კი ბატონო, ამაზე რეგულაცია არის. დიპლომატიაში გარდა ბილატერალური და რაღაცნაირი კონკრეტული კომუნიკაციის დახტევებს არის კიდე საფრთხეები
inițiativă, ca fru, actiune. Mă bucură, misiunea, gada, e chiar dacă sami trebuie, ale primitivot, roama se zdahul, ta ne zgau, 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 ta RMG უმსხვილესი დამსაქმებელია 3000-ით თანამშრომლით, რომელთა 80% ადგილობრივი მცხოვრებია. კომპანია RMG, ძლიერი წარმოება, ძლიერი რეგიონი, ძლიერი ეკონომიკა. მაქტიკომის გათამაშება დაიწყო. თამაშდება გარემონტებული ბინა თბილისში, M კვადრატში იპოდრომთან. 100000 ლარი და Porsche Panamera 2015 წლის მოდელი. გათამაშებაში მონაწილეობისთვის უფასოდ დარეგე ნომერზე 95-95 და ანგარიშზე ერთჯერადა ჩარიცხულ ყოველ სამლარზე მიიღე ერთი ბილეთი. Თუ ჯერ არ ხარ მაქტიკომის აბონენტი, დაპორტირდი შენივე ნომრით და საჩუქრად მიიღე 5 ბილეთი. არ გაუშვა, მოგე შანსი. RMG-მ ბოლო 5 წლის მანძილზე 480 მილიონი ლარის ინვესტიცია ჩადო ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში. კომპანია RMG, ძლიერი წარმოება, ძლიერი რეგიონი, ძლიერი ეკონომიკა. Автомобили! Მე ვარ დავით ვალიშვილი, ცხოვრობ ოზურგეთის რაიონის სოფელ ნატანებში. ხობულეთში ტექნობუმის მაღაზიაში შევიძინე მობილური ტელეფონი. ჩავაგდე დოლარაში ერთადერთი ბილეთი. ცხოვრებაში არაფერი არ ქონდა მონაგები და მოვიგე ახლა ეს ახალთახალი ავტომობილი Mercedes-ი. ყველას ურჩევ რომ შეიძინონ ტექნობუმში რაიმე ნივთი და მიიღონ გათამაშებაში მონაწილეობა. მადლობა ტექნობუმ. შენც მოიგე ტექნობუმში. Males. 4G კავშირი მაქტიკომისგან. შეიძინე 4G ტელეფონები მაქტის ოფისებში საუკეთესო პირობებით. Და მოემზადე 7G უფრო სწრაფი LTE ინტერნეტისთვის. 4G უსწრაფესი კავშირის სამყარო მაქტის ხარისხით. RMG ექსპორტის მოცულობით მეორე ადგილზე მყოფი კომპანია, რომელზეც ქვეყნის ექსპორტის 10% მოდის. კომპანია RMG, ძლიერი წარმოება, ძლიერი რეგიონი, ძლიერი ეკონომიკა. Comis 25-ლარიანი ბაგები. გადადიმარტი 25-ზე და მიიღე უნლიმიტო სასაუბრო დრონების მიერ ქსელზე საქართველოში. უნლიმიტო SMS-ი და 1000 მეგაბაიტი. ბარიერი ყავეთერშია, დასკვნით მესამე ბლოკია. Მე მინდა ვისაუბროთ თავად აფხაზებში არსებულ განწყობაზე, აფხაზურ საზოგადოებაში. Საგანგებოდ გავეცანი ძალიან ბევრ ამის. Მაგალითად აფხაზი მკვლევარი, რომელსაც თქვენ და მე ვისაუბრეთ ეთერამდე, ბატონო საშა. Არდა ინალეპა, რომელმაც გამოთქვა, ვარაუდი, რომ შესაძლოა განმეორდეს 21 წლის სცენარი. Როდესაც რაც მოხდა კავკასიაში, მაშინაც ადგილი ქონდა გარკვეულ შეთანხმებაზე ხელმოწერას, ისეთი დასრულდა, ყველამ ვიცით. Არის ასევე, ასე ვთქვათ, ლიბერალური ფენა აფხაზური საზოგადოების, რომელიც არც თუ ისე ვიწროა, გაგიკვირდებათ, მაგრამ არც თუ ისე ვიწროა და მათ არანაირად არ უნდათ, ასე ვთქვათ, დღევანდელ რუსებთან გაიგივება და არიან ადამიანები, რომლებსაც უბრალოდ შიში აქვთ იმის, რომ აფხაზეთი ძალიან მალე კრასნოდარის მხარის ნაწილად გადაიქცევა. Ანუ ეს განწყობები აფხაზურ საზოგადოებაში არის. Მართალია, ეს რამდენად ისმის მათი ხმა და რამდენად ძლევა მოსილია ეს განწყობები, ეს სხვა საკითხია, მაგრამ შეიძლება თუ არა ამ განწყობების გამოყენებაც ჩვენ დასასიკეთოთ. აი ასეთი კითხვა მექნება და თქვენთან მექნება, ჩემო ბატონო, როგორც ახალგაზრდა აფხაზეთიდან დევნილის ბატონო. Ჩემთან ახალგაზრდა, რა თქმა უნდა, ну ერთ სიტყვას ვიტყვი მარტო იმ მოლაპარაკებების ფორმატთან ნებისმიერ შემთხვევაში აქ იყო 100 ურთიერთგაზიარება პრინციპში ყველანი ვთანხმდებით იმაში რომ ნებისმიერი ფორმატი საჭიროა მხოლოდ ჩვენ ნებისმიერი ფორმატიდან უნდა ვეცადოთ მაქსიმალური სარგებლის გამოტანას და ამის თაობაზე საზოგადოების ინფორმირებულობას და პოლიტიკური აუცილებლობის და პოლიტიკური პასუხისმგებლობის დონეზე ჩვენს თავზე რაც არის ასაღები ცენტრალურმა ხელისუფლებამ თავის თავზე რაც უნდა აიღოს საერთაშორისო ორგანიზაციებმა ამაზე გაცხადებულად თქვა და ახლა რაც შეეხება
აფხაზეთში არსებულ მდგომარეობას. ჩვენ ეთერის დაწყებამდე ჰქონდა საუბარი და დაწყების დროსაც ირიბად შევეხე, რომ არის მოსაზრებები არასამთავრობო ორგანიზაციაზე, ზოგიერთ პოლიტიკოსში ერთხელ და ორჯერ თუ შეხვდებიან აფხაზეთიდან გადმოსულ ადამიანებს, წარმომადგენლებს და ისინი რაღაც კეთილ სიტყვას იტყვიან, რატომღაც თავისუფლებას აძლევენ, რომ ეს წარმოაჩინონ აფხაზეთში დომინირებულ ფსიქოლოგიურ, ზნეობრივ, იგივე პოლიტიკურ მდგომარეობად და მიგვითითებენ და გვაძლევენ იმის წინაპირობას თითქოს, რომ დახმობა შეიძლება ამ ძალებზე. მე აგერ ბატონი მამოკაცებს ბრძანდება, ნათესავები მყავს ისეთი აფსუები და მეგრელები აფხაზებად რო ჩაიწერენ ისეთები კი არა, ბოდიშს ვერ ეთერის წინაშე და ისეთ მამალი ბრძანდებით, არ ვიცოდი სამწუხაროდ. ხო, მამალი აფხაზები, აგერ აჩბა, თარგები, შერვაშიძეები, ისეთი ნათესავები მყავს, თანაც ისეთი ძალიან ახლობელი, რომელსაც ეხლაც გავლენა, გარკვეული გავლენა თავიანთი პარტიიდან გამომდინარე გააჩნიათ. ჩემო ძვირფასებო, ჩვენ ნუ გავაკეთებთ ილუზორულ დამოკიდებულებას ამ საკითხებისადმი, იმიტომ რომ აქ ითქვა ბატონმა მამუკამ, თქვა უნდა დავეყნოთ პირდაპირ დიალოგს და პირდაპირ დიალოგი უნდა გავითავისოთ იმ ადამიანებთან, ვისაც სულით და გულით უნდა ამ დიალოგისთვის მზადყოფნის გამოხატვა. ასეთი მდგომარეობა ჯერჯერობით აფხაზეთში არ არის. ბატონო ირაკლი, თქვენ ბრძანეთ, რომ იქ არის გარკვეული ძალები, გარკვეული ჯგუფი ადამიანებისა, მაგრამ მთელი პასუხისმგებლობით გეუბნებით, რომ თითქმის ყოველდღიური ურთიერთობა მაქვს იქ ჩემს ნათესავებთან და სხვა ადამიანებთანც, რომ ეს არ არის ის პლატფორმა და ის წინაპირობა, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია დავეხნოთ. შედარება არ არის სამოქალაქო საზოგადოების სითავისუფლესა და არასამთავრობო ორგანიზაციის ორგანიზაციების სითავისუფლებასა და იგი არდას ძალიან კარგად ვიცნობ, ინალიფას ბევრ შეხვედრაში მივიდა, მასთან მონაწილეობა, ის სხვებისგან განსხვავებით უფრო გაბედულად ლაბარაგობს, მაგრამ იქ ხმამაღლა იმ განწყობას, რომელიც ზოგიერთებს მართლა გააჩნიათ, იქ ვერ იტყვიან. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ჩემს კოლეგებში თავის დროზე ვითვლებოდი მშვიდობის ტრედადეს, ომის მოწინააღმდეგე ვიყავი და ნებისმიერი დაპირისპირების, მაგრამ მე თუ მინდა რომ აფხაზეთის პრობლემა გადაწყდეს, არ შეიძლება არ არსებულ და ყალბ პოსტულატებზე დახმობით ვიმოქმედოთ. იქ ჯერჯერობით ახლა არის ქართულ მოძულეობის იდეოლოგია დომინირებს. ჩვენ თუ გვინდა რომ ეს შეიცვალოს და ტრანსფორმირება მოხდეს, უნდა შევუწყოთ ხელი იმ ადამიანებს, რომლებიც იქ თავიანთი მოსაზრებები გააჩნიათ. ბატონო მამუკა, ქალბატონო ნინო, დამეხმარეთ ამ საკითხებში. ხომ არის საერთაშორისო სამართლის სპეციალისტები ბრძანდებით? ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანების თაობაზე სახელმწიფოს, მიუხედავად იმისა, გააჩნია თუ არა ბერკეტების ზემოქმედების ხო აქ პასუხისმგებლობა მათი უსაფრთხოების დაცვისა? ხო არის ეს კონსტიტუციურადაც, მორალურად, ზნეობრივად აუცილებელი პირობა ჭეშმარიტი სახელმწიფოსათვის. ამიტომ თუნდაც მიუღებელი იყოს, თუნდაც არ ჩამოგვართან საერთაშორისო ორგანიზაციებმა, ამაზე ხომ შეიძლება ხმამაღლა ლაპარაკი? აი, ხელშეკრულებასთან დაკავშირებით ირაკლი ღარიბაშვილმა გააკეთა კარგი განცხადება, მე ვთვლი რომ აქცენტები კარგად გააკეთა, მიუხედავად იმისა რომ წინა ბევრი მოდავეები ყავთ, რომ წინა ადგილს სულ სხვა განცხადება გააკეთა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ამ დროს მთავრობის წევრი ამ სამოკავშირო ხელშეკრულების მნიშვნელობაზე ეკითხება დავით ბაქრაძე, თუ არ ვცდები, ევროინტეგრაციის ახალი მინისტრი, შეიძლება ის ადამიანი ჯერ წესიერად შესულიც არ იყო კაბინეტში და გამეგება, მაგრამ როცა კორესპონდენტმა კითხა თქვენი მოსაზრებები ამ ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, მან უპასუხა და ჩემთვის იყო დიდი იმედგაცრუება, რა თქმა უნდა, რომ მე უნდა გავეცნო საქმის ვითარებას და უნდა გავეცნო ხელშეკრულებას და მე აქ არსებობს ორი ჩვეულებრივი მარტივი პასუხი: ან მოგწონს ეს ამბავი, ან არ მოგწონს. რაში უნდა ჩაიხედო? ნებისმიერი ექსპერტიზის წინააღმდეგი ვარ აფხაზეთის დე-ფაქტო ადმინისტრაციის თუ მისი მხარდამჭერი სხვა სახელმწიფოების მიღებული დოკუმენტებისა. აი, თქვენც ბრძანეთ ბატონო ირაკლი და ამაში ესე მორიდებულად არ დაგეთანხმებით, რომ რაღაც პირველი ვარიანტი უფრო კაცრი იყო, მეორე ვარიანტი ნაკლებად კაცრი. ამას რა მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის? ეს არის ჩვენთვის გამანადგურებელი, არ მინდა ეხლა უტრირება და ესეთი ის გამოვიყენო სიტყვები, მაგრამ მე ეს მხოლოდ ვთქვით, იმიტომ ვთქვით ამ ბატონო თამაზდომ, როგორ ჩანს აფხაზური საზოგადოების აბსოლუტურად არა, მაგრამ ნაწილობრივ შეიძლება ყურსი უდგა. ნუ გავითვალისწინეთ, ნუ დავეყნობით ჯერჯერობით, არ არის ისეთი პირობები შექმნილი დე-ფაქტო აფხაზეთში, რომ ჩვენ
იქ რაღაც გამოთქმული პოზიტიური წინადადებები მივიღოთ ძალიან დიდი პროცენტი ადამიანების მიერ გამოთქმულაზე. ჯერჯერობით არ არის. ბატონ მამუკას მინდა ვკითხო, პროფესიონალ დიპლომატებს გაქვთ ერთგვარად ხანდახან ქედმაღლური, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება აი ამ სახალხო დიპლომატი, აი მსგავსი ტერმინების მიმართ, ხო? ამის დამიხედავად მინდა ვკითხოთ, ეს მდგომარეობა, რომელიც დღეს არის აფხაზეთში საზოგადოებრივი განწყობას გულისხმობს, შეიძლება ეს არის არასაკმარისი, მაგრამ შეიძლება თუ არა გახდეს გარკვეულწილად დამხმარე რესურსი ამ პროცესის წინსვლისთვის. რა თქმა უნდა, უთახევადო თამასო, ამის გარეშე, რა თქმა უნდა, საბოლოო გადაჭრა ამ პრობლემის ვერ მოხერხდება და ამისათვის ბევრი რაღაცა გასაკეთებელი, მაგრამ პირველ რიგში ჩვენ სამწუხაროდ ესაც უნდა ვაღიაროთ, რომ რეალური აქტორი და ჩვენი რეალური ოპონენტი ამ შემთხვევაში არის მოსკოვში, არის კრემლში. რომელიც მიუხედავად ჩვენი არაერთი და არამარტო ამ ხელისუფლების წინა ხელისუფლების და იმის წინა ხელისუფლების მცდელობისა არ გუშვებს იქ ჩვენ არავინ. ანუ ჩვენ ვისაც არ უნდა ველაპარაკოთ, ის ხალხი გადაწყვეტილებას ვერ იღებს სამწუხაროდ. და მაგრამ მე აქ მაინც მინდა დავუბრუნდე, რაც შეეხება ქედმაღლობას, მე არ დაგეთანხმებით პირველად დღევანდელ ეთერში, მაგრამ იმიტომ რომ მე მინდა უბრალოდ მაგალითებით ვისაუბროთ. თუ გახსოვთ, იყო ესეთი სტრატეგია ჩართულობის, სახელმწიფოთ არ მახსოვს, რომელიც სხვაშორის სტრასბურგში წარვადგინეთ პირველად საერთაშორისო არენაზე, რომელიც ხორციელდებოდა. ეს ითვალისწინებდა საერთაშორისო თანამშრომლობის საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარებით ნდობის აღდგენის ღონისძიებების გატარება. თუ გასვათ იყო ინიციატივები სტატუს ნეიტრალური სამგზავრო დოკუმენტების შესახებ. იყო ეს დოკუმენტები სხვაშორის 10-მდე თუ 12-მდე ქვეყნის სახელმწიფო მაღიარა როგორც მოქმედი სამგზავრო დოკუმენტი. გასვათ ხო ამის შესახებ. ასევე გასვათ ინიციატივები რომელიც შეეხებოდა ტუბერკულოზისა და სხვადასხვა დაავადებების ასე ვთქვათ მკურნალობის შესახებ და საკმაოდ დიდი რაოდენობით მოსახლეობა გადმოდიოდა და თქმა უნდა გარის მოსახლეობა ძალიან არის სოხუმიდანაც მოდიოდნენ და ოჩამჩირიდანაც გადმოდიოდნენ ისინი სამგებლობდნენ სამეცნიერო სერვისებით ნამდვილად საკმაოდ ბევრი ადამიანი იყო სპეციალური ეხა მე მახსოვს სხვადასხვა ორგანიზაციები ატარებდნენ ეხა მე რაც მახსოვს უბრალოდ ეს არის ევროპისათვის მიერ ჩატარებული ღონისძიებები მახსოვს ჟურნალისტების გაყვანა ხდებოდა სხვადასხვა სახელმწიფოში ერთობლივ პროექტებზე სასაუბროთ. იყო იქ თვალსები ექიმებზე ჩატარდა სპორტული რაღაც მოღვაწეები. ანუ ეს პროექტები რაოდენობრივად იზრდებოდა. კიდევ ხოლმე მე არ მინდა ახლა ამ შემთხვევაში რაღაც კრიტიკული ვიყო იმისადმი, მაგრამ ბოლო პერიოდში აი ესეთი პროექტების თაობაზე ბევრი გაგვიგონია. მე ვიცი რომ იგივე სტატისტიკურად თქვენ რეალურ ისტორიას თქო მონაწილეობა პროცესში ზუსტად განხეთქილება უნდა იყოს სერიოზული რაოდენობა პროექტების დინამიკა ასეთი იყო. იყო მერე გარკვეული დიდი დაფინანსება, მაგრამ ვიღებულობდა როგორ ვიღებულობდა მონაწილე ზაშეცდოები იყო დაშვებული იქ, მაგრამ საუბარი იმადაც იყო რომ საქართველოს საერთოდ გაეკონტროლებია ეს პროცესი რა, რაც საერთოდ ნოსენსი იყო. ბევრი პლუსი იყო, ბევრი აქტივობა იყო, აქტივობა იყო. ახლა მე ვფიქრობ ასე რომ ესე იგი პირველი რაც არის ის რომ არაფორმალური დიპლომატია ეს არ ნიშნავს ხო სახალხოს ანუ ის ქართულში არადისაც ხო სახალხო დიპლომატია და სამოქალაქო დიპლომატია. საკმაოდ ბევრად უფრო ფართო სპექტრი არის, ესე იგი ურთიერთობები და შესაბამისად ჩვენ არ აქვს გამოყენებული ელემენტარული რესურსები, იმიტომ რომ ჩვენ ინვენტარიზაცია სამშვიდობო რესურსების არ გავიკეთებთ. არ გავიკეთებთ. ჩვენ არ დავზრდოთ ერთად, არ დავზრდოთ არ გვთქვი ესე იგი, ბოდი რა შევაფასოთ, ესე იგი ეთნიკური აფხაზები, რომლებიც არ არიან იქ და არიან აქ თბილისში, მოსკოვში, ბათუმში თუ საბუში თუ სხვაგან ესე იგი რა როლი აქვს მაგათ დიასპორების სამინისტროს რა როლი აქვს ესე იგი აი ამ პროცესში სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროს რა როლი აქვს ამ პროცესში ეკონომიკის სამინისტროს რა როლი აქვს ამ პროცესში ერთი რაღაცა პატარა 15 კაციანი სტრუქტურა რამდენ წელს გასულო არსებობს და დიდი პრეტენზიები გქონდა ესე იგი ეს სტრუქტურა რამას გააკეთებს ვერ გააკეთებს ეს სტრუქტურა ვერანაირ ინსტიტუციონალ ვერ მოერევა ამ ხალხის პრობლემებს იქ ეს არა საკმაოდ მრავალწახნაგოვანი და რთული პრობლემატიკა შესაბამისად სანქციებს არ შეეხება მე გეტყვით ერთ იდეა სანქციებზე ცოტა მოგვიანებს ბატონი მამუკა რა კიდევნილია მინდა რომ იგივე თემა მანაცკარო მე მინდა რომ ყურადღება გამოვახდინოთ ხოლმე და ხოლმე ერთ საკითხზე თქვენ აქ სამი პოზიცია ჩამოაყალიბეთ ნუ თითქმის რაც თქვენ ჩამოთვალეთ აქედან გამომდინარე მაგრამ არსებობს კიდე მეოთხე პოზიცია რომელიც მე შემიძლია ესეთნაირად თქვა რომ ოდნავ მიჩუმატებული პოზიცია აი ქაური მცხოვრებლი მცხოვრები ადამიანებისა ეს არის სწორედ აი ის დიდი ძალა მეომართა ყოფილ ვეტერანთა დიდი ძალა რომლებიც აი ამ მომენტში ან ბოლო პერიოდში სწორედ აი ამ ხელშეკრულებასთან დაკავშირებითაც კი ჩუმად არიან რატომ რისთვის როგორ რანაირად
და რატომ არიღებენ ისინი ხმას, ესეც ცალკე ფაქტორებია ამის გამომწვევი, ერთ-ერთი ფაქტორი ის არის, რომ დამეთანხმებით ალბათ იმაში, რომ რაულ ხაჯიმბას ერთ-ერთი ძირითადი საყრდენძალას ისინი წარმოადგენენ, დამეთანხმებით ალბათ იმაშიც, რომ თუნდაც ამ ხელშეკრულებაში ჩადებული ის მუხლი, სადაც რუსულმა საჯარისო ფორმირებებმა უნდა მოამზადონ აფხაზური საჯარისო ფორმირებები, ეგრეთ წოდებული აფხაზური საჯარისო ფორმირებები, რათა საზღვრები გააკონტროლონ ერთობლივად, სწორედ ხდება დაყრდნობა ძირითადად აი ამ ვეტერანებზე, ომის ვეტერანებზე, რომლებიც ამ ომში ღებულობდნენ მონაწილეობას. ეს არის ფაქტორები, რომლებიც მიუხედავად იმისა, რომ ისინი, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის იდეას ბუნებრივი არა, ასე ბუნებით ინახავდნენ 20 წლის განმავლობაში. მაგრამ ისევ და ისევ ხავს უსვამ იმას, რომ აი ეს ფაქტორის და აი ეს მხარე, სწორედ ადამიანების ჯგუფი დღეს არის მიჩნეული, ისინი პოზიციას არ გამოხატავენ, თუნდაც აი ამ ხელშეკრულების მიმართ. ისინი ხვდებიან თავიანთ სტატუსის ორაზროვნებას, ამას მიუხედავად მეორე მხარისგან, რომელი მხარეც, რომელი ამი მიუხედავად აი სხვა ახსნისკენ, რომელი მხარეც მე წარვადგენთ, თუნდაც წინაეთერის დროს ეს იყო, ეს არის ის, რომ როდესაც ხაჯიმბამ განაცხადა, რომ სასაზღვრო გამშვები პუნქტები, არსებული სასაზღვრო გამშვები პუნქტების გაუქმების თავობაზე და მხოლოდ და მხოლოდ ერთი ცენტრალიზებული სასაზღვრო გამშვები პუნქტის დატოვებაზე, ეს არის ჭუბურხინჯის სასაზღვრო გამშვები პუნქტი, სადაც ჩემის აზრით და ჩემი ინფორმაციით, რაც მე გამაჩნია, სწორედ აი ამ რუსული საჯარისო ფორმირებების მიერ მომზადებულმა სასაზღვრო, აი ეგრეთ წოდებული აფხაზეთის სასაზღვრო ჯარმა უნდა გააკონტროლოს, სწორედ და მხოლოდ და მხოლოდ აი ეს სასაზღვრო გამშვები პუნქტი. დანარჩენზე საუბარი ჯერჯერობით არ არის. ამის პრეცედენტი ჰქონდა სოჭის ოლიმპიადის წინ, როდესაც 11 კილომეტრი სასაზღვრო ზოლი გადმოწია აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა მთავრობამ, ხელისუფლებამ, დღევანდელმა, და სწორედ აი იქ პირველი პრეცედენტი დაუშვა იმისა, რომ იქ გაეკონტროლებია ეგრეთ წოდებულ აფხაზურ საჯარისო ფორმირებებს საპასპორტო კონტროლი. თამამად დამატება მინდა ხარდასაჭერად ბატონი მამუკაში, რაც ომის ვეტერანებს შეეხება, ეს იყო თუ არ მეშლება 2001 წლის აპრილი სტამბულში ჩატარდა ნდობის აღდგენის შეხვედრა აფხაზეთის სოხუმისა და თბილისის გაფართოებული შემადგენლობა და ჩვენსა და მათ დელეგაციებში იყვნენ მეომარი 5-5 კაცი და ისინი ეგ შეხვდნენ ერთმანეთს, ერთმანეთთან ჯერ პირველი დღე ცოტა ამრეზით უყურებდნენ, მეორე დღეს როიტყვიან ოთახში ჩაიკეტნენ. მე ვერ გეტყვით, რომ ისინი იქიდან მეგობრებად გამოვიდნენ, მაგრამ ისეთი პოზიტიური შეფერილობა ჰქონდა მათ დიალოგს, რომ გადაწყდა სტომაზე, მე ოფიციალური სტომაც იყო, რომ მომავალი შეხვედრები მომავალ წელს ჩატარებულიყო ჯერ სოხუმში, მე თბილისში ამ ომის ვეტერანებისთვის. ჩაერია რუსეთი და როგორც თქვენ არ გინახიათ, ეს ჯგუფები არ ჩამოსული არც თბილისში და არც სოხუმში, ეს არ ყოფილა. აქედან ორი სამი წელი დაშირდებოდა აფხაზი და ქართველი ხალხი ერთმანეთთან, რომ მიეშვათ რუსებს, ეს ამბავი მოწესრიგებული იქნებოდა. ეს ამისად თქვენც გიჯერათ, ტელემაღურებლებსაც გიჯერა და ამიტომ ეს ამბავი არ დაიწყებოდა საერთოდ, მე თუ მკითხო. ბატონო საშა, თქვენ გინდოდეთ ანგარიშზე რაღაც სტერეოტიპები თუ არ მოგხსენ ჩვენ ზოლი, არაფერი გამოგვა, ეხლა დაახლოებით ერთი თვე ნახევარი. მაგრამ ჩამოთვალოთ ეს სტერეოტიპი. აი რაც შემთხვევას გეტყვით, აფხაზეთიდან სამოქალაქო საზოგადოების დელეგაცია მიემგზავრება მოსკოვში. პოლონეთის საელჩოში ვივიდნენ, რომ ვიზები გააკეთონ და წავიდნენ ვარშავაში, ეუთოს შეხვედრა იყო. იქ ეუბნები, რომ თქვენ აქ რა გინდათ, წავთ თბილისში, იქ აიღეთ ვიზები. ანუ ბლოკირება მოახდინეს სამოქალაქო საზოგადოებებს. რატო ვერ გავდით? იმისი ბლოკირება კი არ მოახდინეთ, პირიქით, სანქციები ყველანაირად უნდა მოუხსნა მაგას, რომ იმოძრაოს. აი ამ ადამიანების, აფხაზეთის გახლეჩილი საზოგადოების მეორე ნაწილს უნდა გაუზარდოს შესაძლებლობები. ეს ის დავათავრეთ მე ას. ეუთოს კონფერენცია არის? ეუთოს კონფერენცია არის? პირობა დასვინო. თავისუფლად ვისებ საშუალებას იმას მოძრაობის და იქ ყოფნის და ოღონდ პირველ ვარიანტში რომ აი ამ გაფრთხილების საზოგადოების მეორე ნაწილმაც მიიღოს იქ მონაწილეობა. დემოკრატია უნდა იყოს ყველგან და ყველაფერში. არა, უნდა იყოს. დაჩერ ყველაფერი არის ბუტაფორია და დემაგოგია. დემოკრატიზაცია უნდა მოხდეს ამ მოლაპარაკების პროცესებში და სამშვიდობო პროცესებში. თუ ჩვენ წავედით ამ გზით და მივეცით სეცესიონისტებს ის უფლებები, რომელიც არავის არ მიუცხებს სოფლიოში რა. ბაქო ერეპარაკება ერევანს და არა სტეპანაკერტს. ჩვენ დავსახლოვა და საქართველოს დიპლომატია მისცა ესე ყველაფერი იქ. თუ მიეცით იქ, გააგრძელეთ ეს გზა, დემოკრატიზაცია მოითხოვოთ, შემდეგი დაბიჯი მოითხოვოთ. მან ბატონო მოგესალმებით. მე შემდეგი ნაბიჯის გადაგმა არ არის. ნაწილობრივ შეგეკამათებით, რომ ბაქო ელაპარაკება ერევანს მინსკის ჯგუფის ფარგლებში და იქაც არ არის და თუნდაც ბაქო და ერევანი, რომელიც ახლა ტერიტორიულობას და სამხედრო ასე ვთქვათ პოტენციალთან დიდად არ განსხვავდებიან, მაგრამ ერთს უდგას რუსეთი პირდაპირ უკან, ასე ვთქვათ ხარს უჭერს, ეს ყველაფერი ხდება მინსკის ჯგუფის ფარგლებში. ეუთოს
ეგიდით და მინსკის ჯგუფის ფარგლებში და იქაც არ არის მარტო რუსეთი, იქ არის საფრანგეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი თუ არ ვსტები და თურქეთი. Მე გეთახმებით იმაში რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის რომ მამ საზოგადოებას ამ ადამიანებს მიეცე შესაძლებლობა იმ ფორმატებში მიიღონ მონაწილეობა რომლებიც წარადგება საერთოდ საქმეს მაგრამ არსებობს გარკვეული წესები. ეხლა ჩვენ რომ იგივე პოლონეთს საერთოდ მე თვითონ ძალიან სწორედ მოიცა იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით იქ ვინ წავიდოდა და როგორ არ წავიდოდა იმ ხალხს არსებობს იგივე ოკუპაციის შესახებ კანონის ითვალისწინებს პროცედურებს ამ ადამიანებს თუ მათ ლეგალურად უნდა და კანონით ასე ვთქვათ, ოფიციალურ შესახვედრაზე უნდა წასვლა ევროკავშირის სახელმწიფოში თუ ამერიკაში, გარდა იმისა, რომ არავი ვერ დავალდებულებთ აიღონ ეს სტატუს ნეიტრალური დოკუმენტები, მესმის ამის გასაგებია, მაგრამ არსებობს მექანიზმები, რომელიც ესენ მიმართავენ შესაბამის ასე ვთქვათ, საკონსულო დაწესებულებას საქართველოს. მაგრამ რალუკა, დასავლა, ლიეზონ ოფიცერი არსებობს და ამისა, რომელიც ამას უნდა საკეთებია, მე სხვაგვარად გელაპარაკებით. ესე იგორ ახება იყო წარმომადგენელი აფხაზეთის სეცესიონისტური უშუალოდ ხელისუფლების ლებატონი. მაშინ როცა ივი სიჭინავა იყო საქართველოს საელჩოში და გაიღე და ერთი ბიდა დაიქირავე და თქვი რომ ეს დამოუკიდებელი მეორე აფხაზეთის ოფიციალი. შენ იმას ვერ დაბლოკავდი ვერც ერთ შემთხვევაში და ვერც დაბლოკავ აცი ვერაზნოს. აიღე თავისუფლება მეცი იმასაც და ამასაც მეცი თავისუფლება რომ ამას მეტი უფლება იმას აძლევს სულ თავისუფლებას. სულ რამს, ესე იგი, ლეგიტიმაციას აძლევ 100%-იას და ამას კიდე ანადგურებ პოლიტიკურად. მე თუ ვის აძლევ სულ ვის და სეცესიონისტურ ხელისუფლებას აძლევ და ესე იგი როგორ? როგორ და ბოლოპარაკების პროცესში, ესე იგი, შენ იმასთან გადიხარ ბოლოპარაკებს. პირდაპირ გადიხარ, აგეს მითხოვ, ესე იგი, ჩვენ სიმეტრიზაცია მოხდეთ, ვაში როდესაც ესე იგი, უნდა ყოფილიყო სულ სხვა მოდელი მოლაპარაკებების. აა, ცოტა გასაგებია, მე უბრალოდ არ გეკამათებ, მაგრამ გასაგებია, რომ მაყურებელს ხა ვინ მისმისა ლეგიტიმიზაცია ხა? ლეგიტიმურში აფხაზურნა მოლაპარაკების პროცესში ოპონენტის ჩვენი მოქმედებებით გავზარდა. ჩვენი ოპონენტი არის რუსეთის მხარე. და ამ შეხვედრებს ჟენევის ფორმატში ესწრება აფხაზური ჟენევის კონტექსტზე ერთ სხვა თემა არის. აქ მესმის საუბარი რომ პირდაპირ გავსულიყავით, ესე იგი იმაზე და ამაზე. რეალური უშუალოდ მხარე, როდესაც ჩვენ მითხოვთ, ესე იგი რომ იყოს ეს არის აფხაზეთის სეპარატისტული ხელისუფლება, არაერთეთ სეპარატისტული. იქით გავაკეთებთ ორიენტაციას. არა, გავაკეთებთ სეპარატისტებში გულისხმობდე იმ ხალხს, მაგალითად, თქვენ ახსენეთ ახლა კომბატანტები, ხო? ხო, ყველაფერი ვიცით, კომბატანტები ნებრძოლი ადამიანები იყვნენ და ხარს უჭერდნენ აფხაზეთის დამოუკიდებლობას. და არა რუსეთში ინტეგრაციას და რუსეთში უშუალოდ თუ არ ჩავთვით ყაზაკების და გარკვეულ ნაწილს თუ შევლაპარაკოთ ახლა აფხაზეთის მოსახლეობის ნებრძოლ ნაწილზე, ხო? შესაბამისად, მე ვიძახი კონკრეტულად, რომ დემოკრატიზაცია მოლაპარაკებების ფორმატის ნიშნავს იმას, რომ ყველა მოქმედმა აქტორმა მიიღოს მონაწილეობა. თუ არსებობს გახლეჩილი ორი აფხაზეთი, ხო? აფხაზეთი პრო სეცესიონისტური და აფხაზეთი პრო საქართველოს პრო იუნიონისტური, ხო? მივიცეთ საშუალება ორივე რომ მიიღოს მონაწილეობა. როგორც ფორმალურ ფორმატებში, ისე არაფორმალურ ფორმატებში. მე ვიცი რომ იყო ბრძოლები იმისთვის, დებატო გიგა ბოკერიასთან ხდა სერიოზული კონსულტაცია საქართველოს და კავშირის ჟენევის ფორმატი იქნებოდა. ხელისუფლება იბრძოდა მაშინაც ესე იგი იმისთვის რომ თქვენთვის რაღაცა არის გაუგებრობა და რა რა არის და ქალბატონ ინოსთვისაც როგორც ჩანს თქვენ სათანადოდ კარგად ვერ უხსნით ალბათ მოდით სადეთ კიდევ ერთხელ ხოცავთ პროცესს ვინ უჭერს მხარს და რა ფორმით ანუ ვერ ხვდები რა ფორმაზე საუბარი და სად მონაწილეობენ ისინი იმ ხელისუფლების მონაწილეობის რომელშიც მე და მამუკას რამე გვეთქმა და ამ ხელისუფლების პირობებში არ გვეთქმა ეს ხელისუფლებას იმას არ აფს არა არა უბრალოდ ანუ არა თუნდაც დღეს იმიტომ რომ თუნდაც დღეს ანუ სად რა მექანიზმზე საუბარი სადაც ამ გადაწყვეტილების თავისუფლება ქართულ ხარეს განიხილეთ ჟენევის ფორმატის პროცესში ჟენევაში რეალურად როგორ შეხვდება თბილისში ჟენევის ფორმატი და როგორ შეხვდება სოხუმში და როგორ შეხვდება მოსკოვში წავიკითხოთ ეს პრესა რა იქ იმას პრესაში აღიარებულია რომ პრესადამენები არიან ქართული დელეგაციის საქართველოს დელეგაციის ჯიბის ნაწილი და ჩვენ ამაზე რა ბერკეტი გვაქვს რომ იმპრესაში ესასე არ გაგხდეს რომ შეგვიძლია ჩვენ ამის საუბარს ჩვენ რომ ცოტა მეტი ვიყოთ წარმოგვიდგენთ და რომ ვიყოთ მაშინ სხვანაირი იქნებოდა იქ პრესა არა უნდა არა უნდა გასაგებია უნდა პოლიტიკური უნდა პოლიტიკური არა არ გედავთ მაგრამ მე უბრალოდ ვთქვი ჩვენ რა ბერკეტი გვაქვს არა შეიძლება არც იყოს მაგრამ მაინც უნდა გეცნობა ერთხელ მაინც 21 წელს განმავლობაში გეთანხმებით ამ საკითხში სულ გედავებით თქვენ მე სხვადასხვა ხარი დამიჭირეთ როცა პარლამენტში საკითხი დავსვიდა კიდევაც დაიწყეს ალბათ მე დრო არ გეკონტროლებ. შენ არ სწორი ნაწილში სულ არ გეკამათებით უბრალოდ
მე ვერ ხვდები ხელისუფლებამ თუნდაც დღევანდელმა რა ეტაპზე მიიღო მონაწილეობა იმაში, რომ ლეგალურ მხარეთ ექცია, ანუ ლეგალური კონსულტაციები ეწევა ბინასებს. ჟენევის მოლაპარაკებებში, აფხაზეთის სეცესიონისტური მხარე არის სრულყოფილად წარმოდგენილი. მაშინ როცა აფხაზეთის იუნიონისტები არიან წარმოდგენილები, იქ ერთი ადამიანი დაესწრება. ხო, რა წარმოდგენილია, წარმოდგენილი იყო სამხრეთ ოსეთის. მე ფასესტორები, ჩვენ უბრალოდ რჩება რა ვიცი და სავარაუდოდ წარმოდგენილი. არა, თვითონ რაოდენობა მათთვის არ აღნიშნელება. დამეთანხმეთ ბატონო მამუკა და ხალბატონო ნინო და ბატონო ირაკლი ყველას, რომ ჩვენ ვიცით აფხაზების მენტალიტეტი. ისინი რონახავენ დევნილი საზოგადოების 5-6 წევრს დელეგაციაში, სპანერი დამოკიდებულება და ჩემო ძირფასებო დამიჯერეს. 3+1 იყო ფორმატი, ესე იგი ცხივარი ლადეკავკასი მოსკოვი თბილისის წინააღმდეგ. რაზე ველაპარაკები? დღეს რუსეთის ფედერაცია იგივე საკითხი უკრაინაში, მინსკის ფორმატი უკრაინაში ხო არის? ДНР, ЛНР, Москва და უკრაინა. მართალია, იმათი სტატუსები არ გათანაბრებული დღეს, ესე იგი იმათან უშუალოდ. მაგრამ ისინი რეალურად მოაწყდეოდა. დონეცკის ოლქის და ლუგანსკის ოლქის, ასე ვთქვათ, ის პოლიტიკური ნაწილი მოსახლეობის, რომელსაც არ უნდა გამოყოფა ოლქების უკრაინა, მომეწონებს ლუგანსკის ოლქის. რა ჩავაზუსტოთ ეს საკითხი. უბრალოდ რა მაინტერესებს. ახს ესე იგი საუბარი უბრალოდ მე ნამდვილად ხო გავიგო. აქ საუბარი იყო რაღაც ვიზებთან უკვე სხვა თემაა, მაგრამ უბრალოდ ჩვენი დელეგაცია როგორც ჯერემაში მიემგზავრება, შემადგენლობაზეა საუბარი, ანუ რა ვინ რა პიროვნებებით, ანუ ვის ყველა ფორმატში ბატონო მამოკა, რომ მეტი რა ფორმატი აქვს? მეტი რა ფორმატი? არასინთან იმედი რა ვიცი, რომ არ გინდათ ახლა ზურაბაშის თანთან გვერდზე, მაგრამ თქვენი ფორმატი არ არის ეს. მართლი ხელისუფლება დააყენებს, რომ ვიტყვიან ბოდიშს უხდი რუსულად რებრომ ამ საკითხს, მაშინ კეთილს ინებებენ ის ფასილიტატორები და დააკეთებენ. ნუ შეიძლება მე მაიერის გეგმა რო დაიწერა საბოლოო ჯამში რუსეთმა ისე ჩაშალას უარ კითხა არავის. ძალიან დიდი ბოდიში, უნდა დავასრულოთ. ძალიან საინტერესო ფაზაში გადავიდა თქვენი მოგზაურობა. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მამუკა ჟღენტი, ნინო კალანდაძე, მამუკა აჭმა, თამას ხუბა და ბატონი ალექსანდრე რუსეცკი იყვნენ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრები. მე მომავალ ხუთშაბათამდე გამშვიდობებით დიდი მადლობა ყურადღებისთვის.